დღეს ლექცია გვაქვს, ესე იგი, როგორც გითხარით, იმის გამო, რომ ხვალ ლექცია გვიცდება, ამიტომ ასე გადავწყვიტე ნინოსაც შეუთანხმდი, რომ დღეს მე ჩაგიტარებთ, ანუ გავაგრძელებთ საუბარს დინამიკის შესახებ და აი შემდეგ კვირაში უკვე ხუთშაბათს გექნებათ პრაქტიკული, ისევე როგორც თავის დროზე, სამშაბათია ხო, თუ არ ვცდები, თუ ორშაბათი კიდევ. ანუ გექნებათ 4 საათი პრაქტიკულების შემდეგ კვირაში და 2 საათი ლექცია პარასკევს, ხო? კი ბატონო, დღეს გექნება ლექცია. დღეს გავაგრძელებთ საუბარს იმაზე, რაც დავიწყეთ წინა ლექციაზე, ჩვენ დავიწყეთ საუბარი დინამიკაზე, არა? დინამიკის ძირითად კანონებზე. სანამ თვითონ კანონებზე ვითხოვდით არსებითად რამეს ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი განმარტება გავაკეთეთ, შეგახსენებთ, კერძოდ გავიხსენეთ შეიძლება ითქვას სკოლის პერიოდიდან თუ როგორ განიმარტება ათვლის სისტემა, რას ნიშნავს ათვლის ინერციული სისტემა, რა არის მასა, რა სიდიდეა, ხო? და შემდეგ ასე ვთქვათ, უკვე ურთიერთქმედების და ძალის ცნებებზე ვილაპარაკეთ, როგორც ძალიან მნიშვნელოვან ცნებებზე მექანიკაში და ზოგადად ფიზიკაში. და აი დავიწყეთ ლაპარაკი ნიუტონის კანონებზე. თქვით რომ სამი კანონია სულ და ფაქტობრივად პირველი და მეორე კანონი განვიხილეთ. პირველი კანონი პასუხობს კითხვაზე, რა ხდება მაშინ, როცა სხეულზე ძალა საერთოდ არ მოქმედებს. ან როცა ძალები მოქმედებენ, მაგრამ მათი ტოლქმედი ნულის ტოლია, ხო? ამ კითხვაზე პასუხი ძალიან კონკრეტულია. თუ ასეა, თუ სხეულზე მოქმედი ჯამური ძალა ტოლია ნულისა, მაშინ ასეთი სხეული ან უძრავია, ან მოძრაობს წრფივად და თანაბრად, ხო? ეს არის ნიუტონის პირველი კანონის დებულება, რომელიც სამართლიანია ათვლის ინერციულ სისტემებში, ხო? ათვლის ინერციულ სისტემებშია ასე. ხო, ამაზე საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ, თქვით რომ აქ არის საინტერესო რაღაც ისეთი სიღრმისეული პრობლემები, რომლებიც უკავშირდება მექანიკის საფუძვლებს, იდეოლოგიურ საფუძვლებს, კლასიკური მექანიკის და ისიც გითხარით, რომ აი თანამედროვე ფიზიკაში უკვე ფარდობითობის თეორიის ჩამოყალიბების შემდეგ უკვე მე-20 საუკუნეში ამ კითხვებზე საკმაოდ განსხვავებული და ისეთი ძალიან მნიშვნელოვნად სხვანაირი პასუხები გაეცა, ხო? და თანამედროვე ფიზიკა, რომელიც უკავშირდება რელატივიზმს, უკავშირდება კვანტურ მოვლენებს, აი დიდწილად სწორედ ამ ახლებურ აღქმაზე გადის ამ საკითხისა. კი ბატონო. ხოლო ნიუტონის მეორე კანონი კი პასუხობს კითხვაზე, რა ხდება მაშინ, როდესაც სხეულზე მოქმედი ძალა ან ძალების ტოლქმედი არ არის ნულის ტოლი, ხო? ამ შემთხვევაში პასუხი ასეთია: თუ სხეულზე მოქმედი ჯამური ძალა განსხვავებულია ნულისგან, მაშინ ასეთი სხეული იძენს აჩქარებას, ხო? და ეს აჩქარება არის პროპორციული აი ამ ჯამური ძალისა, სხეულზე მოქმედი ჯამური ძალისა და ესე იგი უკუპროპორციულია თვითონ ამ სხეულის მასისა, ხო? და ეს კანონი მათემატიკურად ჩაიწერება ასე, რომ ესე იგი აჩქარება ტოლია ძალა, ჯამური ძალა გაყოფილი m-ზე. უფრო ზუსტად ჩვენ თქვით, ამ კანონის უფრო ზუსტი მკაცრი ფორმულირება ასეთია, რომ ესე იგი სხეულზე მოქმედი ჯამური ძალა განაპირობებს რას? იმას, თუ როგორ იცვლება სხეულის იმპულსი. იმპულსის ცნება შემოვიყვანეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცნება და ნიუტონის მეორე კანონის უფრო ზოგადი ფორმულირება ასეთია, რომ dp/dt, სადაც p არის იმპულსი, იმპულსის ვექტორი, ხო? dp/dt, ანუ იმპულსის ვექტორის წარმოებული ტოლია f-ის. და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც სხეულის მასა არის უცვლელი, ხო? ეს წარმოებული იმპულსის წარმოებული დადის რაზე? მასის და აჩქარების ნამრავლზე. და აი ამ შემთხვევაში გვაქვს უფრო აი ეს ტრადიციული ფორმულირება ნიუტონის მეორე კანონისა, რომელიც ვიცით სკოლიდან, ხო, რომ m-ი გამრავლებული a-ზე უდრის f-ს. აი მოკედ ამ თემებზე ვილაპარაკეთ წინა ლექციაზე. ახლა დღეს უნდა გავაგრძელოთ. დღეს უნდა ნიუტონის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კანონი დაგვრჩა. ეს არის ნიუტონის მესამე კანონი, მაგრამ გარდა ამისა კიდევ რამდენიმე ისეთ საინტერესო თემაზე გვექნება ლაპარაკი და აი პირველი რაზეც გელაპარაკებით დღეს არის დრეკადობის ძალა და ჰუკის კანონი. ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საინტერესო
საკითხია, თუმცა შეიძლება ერთი შეხედვით მოგეჩვენოთ, რომ ძალიან კერძო საკითხია, იმიტომ რომ ფაქტიურად ჰუკის კანონი აღწერს იმას, თუ რა ხდება, როდესაც სხეულზე მოქმედებს დრეკადი ზამბარის ხრიდან გარკვეული ძალა, ხო? შეკუმშული ან გაწელილი ზამბარის ხრიდან მოქმედი ძალის შესახებარი ეს კანონი და ნუ ასეთი ზამბარები ხა ალბათ ძველ დროშია რა, მაშინ როცა კლასიკური მექანიკა ყალიბდებოდა მე-17-18 საუკუნეებში ალბათ საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო სხვადასხვა მექანიკურ დანადგარებში, მაგრამ დღეს ზამბარას ჩვენ უყურებთ რაღაც ნუ ისეთ შედარებით თითქოს სიოლად გასაგებდა მარტივ მექანიკურ მოწყობილობას და ამიტომ შეიძლება გავიკვირდეს კიდევაც, რომ რატო ვაქცევთ ასეთ ყურადღებას ამ ძალას. საქმე იმაშია, რომ როგორც ჩვენ დავინახავთ, დრეკადობის ძალა და ჰუკის კანონი გვაძლევს საშუალებას გავზომოთ ძალა დამოუკიდებლად. ესე იგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდი ძალის დამოუკიდებელი განსაზღვრისა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ნახეთ, როდესაც მეორე კანონზე გელაპარაკეთ, მე ვთქვი, რომ თუ მეორე კანონში ჩვენ არ გვაქვს საშუალება აი F-ი განსაზღვროთ რაღაცა გარეშე სხვა ფიზიკური, თქვათ, მოდელებიდან ან ფიზიკური მოვლენებიდან, ფიზიკური თეორიიდან, მაშინ ნიუტონის მეორე კანონი უბრალოდ თითქოს ხდება ძალის განმარტება. ანუ დებულება, რომელიც გვეუბნება, რომ კი ბატონო, სხეულის მასის და მისი აჩქარების ნამრავლი ტოლია იმ ჯამური ძალისა, რომელიც მოქმედებს სხეულზე. თუ ეს ჯამური ძალა მე რაღაც სხვა გზით ვერ გავზომე, ვერ გამსაზღვრე, მაშინ ეს კანონი არ იძლევა რაღაც აი თქვათ ამოცანების ამოხსნის პოტენციალს, არა? და საქმე ნახეთ ძალიან დიამეტრალურად იცვლება მაშინ, როდესაც მე მაქვს საშუალება ძალები გავზომო. ანუ გავსაზღვრო ძალები ნიუტონის მეორე კანონისგან დამოუკიდებელი რაღაცა სხვა საშუალებებით. იქნება ეს ემპირიული თუ თეორიული. აი მაგალითად ჩვენ ვისაუბრეთ სოფლიო მიზიდულობის კანონზე, ხო? და ვთქვით, რომ ციურ მექანიკაში, ასტრონომიაში და ასტროფიზიკაში ჩვენ გვაქვს საშუალება პლანეტებზე, კომეტებზე, სხვადასხვა ციურ სხეულებზე, რომელიც მზის სისტემაში მოძრაობენ, მოქმედი ძალები განსაზღვროთ აი აქედან, სოფლიო მიზიდულობის კანონიდან ან კეპლერის კანონებიდან, რომლებიც გამომდინარეობს, ხო? სოფლიო მიზიდულობის კანონიდან. და რა კი ასეა? აი ამ შემთხვევაში უკვე ვინაიდან გვაქვს ძალის დადგენის რაღაცა დამოუკიდებელი საშუალება, ნიუტონის მეორე კანონი ხდება ძალიან ძლავრი იარაღი სხეულის მოძრაობის აღწერისა. იმიტომ რომ ძალა ვიცი და ნიუტონის მეორე კანონიდან შემიძლია განსაზღვრო აჩქარება, თუ ვიცი აჩქარება რა, ამოცანა დადის კინემატიკაზე, ხო? ჩვენ უკვე ვიცით ეს ამბავი, რომ თუ აჩქარება განსაზღვრეთ, ამის შემდეგ უკვე როიტყვიან კინემატიკა ყველა კითხვაზე გასცემს პასუხს. ჩვენ შეგვეძლება აჩქარების გამოყენებით დავადგინოთ, როგორია სიჩქარე, როგორია გადაადგილება, ანუ ამოხსნათ მექანიკის ძირითადი ამოცანა, ხო? დავადგინოთ, სად იქნება ეს ნაწილაკი დროის ნებისმიერ მომენტში, ხო? ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი, რომ შეგვეძლოს ძალების განსაზღვრა ისეთი მეთოდებით, ისეთი გზებით, რომლებიც ნიუტონის მეორე კანონის, ასე ვთქვათ, გარეთ არის. დამოუკიდებელია ამ კანონისგან, ხო? ხო, დაი მექანიკაში საბედნიეროდ არსებობს ასეთი საშუალებები. ერთ-ერთი უკვე ვახსენეთ, ეს არის გრავიტაცია, ხო? და ესე იგი, გარდა ამისა, ხო, ჩვენ გვაქვს კიდევ სხვა საშუალებებიც ძალების განსაზღვრისა და ტრადიციულად კლასიკურ მექანიკაში, როდესაც აი პირველი მეცნიერები, ფიზიკოსები ატარებდნენ ლაბორატორიაში სხვადასხვა ექსპერიმენტებს, რომლებიც იყო დაკავშირებული მექანიკურ მოძრაობასთან, ხო? ისინი ძალიან ეფექტურად იყენებდნენ ძალის გაზომვის იმ მარტივ მეთოდს, რომელიც ეფუძნება სწორედ ზამბარის გამოყენებას. და ეს მეთოდი პირველად მკაცრად რაოდენობრივად აღწერა და დაადგინა ინგლისელმა მეცნიერმა, შესანიშნავმა მეცნიერმა, ნიუტონის თანამედროვემ, რობერტ ჰუკმა. ჰუკმა ეს კანონი დაადგინა 1660 წელს, აი როგორც აქ წერია, ხო? ეს კანონი მან დაადგინა ემპირიული კვლევის საფუძველზე, ცდების საფუძველზე, კი არ გამოიყვანა რაღაც სხვა დებულებებიდან თეორიულად, არამედ ექსპერიმენტულად დაადგინა ეს კანონი. და რა დაადგინა? აღმოაჩინა, რომ ზამბარის დრეკადობის ძალა თურმე პირდაპირ პროპორციულია ზამბარის დეფორმაციის სიდიდისა.
ეს დებულება, რომ ზამბარის ზრეკადობის ზალა პირდაპირ პროპორციულია დეფორმაციის სიდიდისა, რა არის დეფორმაცია, ნახეთ, აი შევხედოთ ამ ნახას, დავუშვათ, რომ აი ზევით რაც ხატია, ეს არის ასე ვთქვათ რელაქსირებული, ანუ გაუჭიმავი ან შეუკუმშავი ზამბარა, ხო? და მისი სიგრძე არის x0. აი ჩვენ რო ავდგეთ და ეხლა ეს ზამბარა გავჭიმოთ, არა? მისი სიგრძე თავიდან ვთქვათ იყო x0 და გახდა x, არა? შესაბამისად, მისი დეფორმაცია იქნება რა? x - x0, დელტა x, რომელიც ტოლი არის x - x0-ისა. ამ შემთხვევაში თუ მას გავჭიმავთ, ჩვენ ვიგრძნობთ ძალას, რომელიც ცდილობს, რომ ზამბარას პირვანდელი ფორმა დაუბრუნოს. ანუ ეს ძალა, ნახეთ, მიმართულია დეფორმაციის მიმართულების საწინააღმდეგოდ, ხო? თუ ვჭიმავ, ზამბარა ცდილობს, რომ თქვა დაიბრუნოს თავისი პირვანდელი ფორმა, თითქოს რაღაც ცოცხალი არსებაა, ხო? საინტერესოა და ამდენად ის ცდილობს, რომ შეეკუმშოს და მიიღოს პირვანდელი ფორმა. ამდენად ამ შემთხვევაში, გაჭიმვის შემთხვევაში, დრეკადობის ზალა მიმართულია საით, მარჯვნიდან მარცხნივ, არა? რა მოხდება თუ ზამბარას შეუკუმშავ? ამ დროს მოხდება ძალიან საინტერესო რამ, ჰუკმა დაადგინა, რომ ამ შემთხვევაშიც თუ ზამბარას შეუკუმშავ, გაჩნდება დრეკადობის ზალა, რომელიც ისევ და ისევ იქნება პროპორციული ზამბარის დეფორმაციისა, დელტა x-ისა, ოღონდ მას ექნება ცხადია სხვა მიმართულება. შეკუმშული ზამბარა ცდილობს გაიჭიმოს. ესე იგი, ყველა შემთხვევაში, ნახეთ, ზამბარა ცდილობს თითქოს დაიბრუნოს თავისი პირვანდელი ფორმა. ეწინააღმდეგება დეფორმაციას, აი მარტივად ასე შეგვიძლია ვთქვა. როცა ვჭიმავთ, ცდილობს შეეკუმშოს, როცა ვკუმშავთ, ცდილობს ისევ გაიჭიმოს, ხო? ამდენად ყოველთვის, ნახეთ, დრეკადობის ზალის მიმართულება არის საწინააღმდეგო დეფორმაციის მიმართულებისა, ხო? როდესაც დეფორმაცია დადებითია, ანუ როდესაც ზამბარა გავჭიმეთ, დრეკადობის ზალა მიმართულია, როგორც თქვით, მარჯვნიდან მარცხნივ, ანუ უარყოფითია, ესე იგი დადებითი დეფორმაციის დროს დრეკადობის ზალა უარყოფითია, ხოლო როდესაც ზამბარას კუმშავ და ამ შემთხვევაში დელტა x უარყოფითია, იმიტომ რომ x ნაკლებია x0-ზე, ხო? ამ შემთხვევაში დრეკადობის ზალა არის სიდიდით ისევ პროპორციული დელტა x-ისა, მაგრამ მიმართული არის საით, მარცხნიდან მარჯვნივ, ანუ დადებითი მიმართულება, ხო? აი მოკლედ ეს არის ასე თქვა ის რაც დაადგინა ჰუკმა, ოღონდ ეს რაც ახლა მე ვილაპარაკე ყველაფერი სამართლიანია ზამბარის დრეკადობის ფარგლებში. ანუ ისეთი სასრული დეფორმაციებისთვის, როდესაც ზამბარა ინარჩუნებს თავის თვისებებს და ისე არ დეფორმირდება, ისე არ ზიანდება, რომ დაკარგოს დრეკადი რეაქციის უნარი. აი ესე ხატოვნად შეგვიძლია ასე თქვა ეს კანონი სამართლიანია მანამდე, მაშინ სანამ ზამბარა ინარჩუნებს თავის ზამბარობას, ანუ ამ თავის როგორც აი ესეთი უნიკალურ სპირალური ფორმის მქონე დრეკადის ხეულის თვისებებს. აი თქვენ შეგიძლიათ ესეთი ექსპერიმენტი ჩაატაროთ სახში, თუ არ გენანებართ, რა თქმა უნდა, აიღოთ რომელიმე კამისტარი, რომელიც შეიძლება გამოილია, უკვე აღარ იყენებთ, ამოიღოთ იქიდან პატარა ზამბარა, ყოველთვის არის ხოლმე, ხო, ზამბარები. თუ მას ცოტათი გაჭიმავთ ამ შეკუმშავ, თქვენ იგრძნობთ, რომ დრეკადობის ზალა ჩდება, რომელიც ეწინააღმდეგება დეფორმაციას, ხო? მაგრამ თუ ამ ზამბარას ძალიან გაჭიმავთ, ისე რომ თითქმის გაასწორებთ, ესეთი ზამბარა აღარ შეეკუმშება. რატომ? თქვენ ფაქტურად ზამბარა დააზიანეთ, ხო? ზამბარას დაუკარგეთ თავისი ზამბარის თვისებები, აი ის თვისებები, რომელიც მას ჰქონდა და გამოხვედით მისი დრეკადობის ფარგლებიდან, ძალიან გაჭიმეთ. ან შეიძლება ძალიან შეკუმშოთ. რო აიღოთ ეგეთი ზამბარა და ხე ორი თითით ისე შეკუმშოთ, რომ თითქმის გააბრტყელოთ. ასეთი ზამბარა აღარ გაიშლება, ხო? რა თქმა უნდა, ზამბარაზეა დამოკიდებული. აი თქვენი ცით მაგალითად, რომ ავტომობილებში გამოიყენება ესეთი სპირალური რესორები, ხო, რომლებზეც მანქანის მთელი წონა დგას იმაზე, შასიზე, აი ძველ მანქანებში, განსაკუთრებით საპირთო მანქანებში, რომ შეხედავდი პირდაპირ ქვევიდან ჩანდა ხოლმე ესეთი სპირალური ზამბარები, ხო? იგივე გამოიყენება, თქვათ, მატარებლის ვაგონებში, არა? ის ზამბარები, რა თქმა უნდა, ძალიან სქელი ლითონისგან არიან დამზადებული და ისინი დეფორმაციას ბევრად უფრო ძნელად უფრო მაგრად ეწინააღმდეგებიან, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდ დატვირთვებს უნდა გაუძლონ. ისინი ბუნებრივია თავის დრეკად თვისებებს ინარჩუნებენ ძალიან დიდი დაწოლების ან ძალიან დიდი, თქვათ, გაწელის შემთხვევაშიც კი.
ხოლო კალმისტრის ზამბარა ძალიან სუსტია, ხო? იმიტომ რომ ხელი თონისგან არის დამზადებული და ამიტომ ძალიან იოლია მისი დაზიანება, ხო? მოგეთ ეს დავიმახსოვროთ, რომ აი ეს კანონი, რომელიც ჰუკმა დაადგინა, სამართლიანია მხოლოდ მაშინ, როდესაც იმყოფებით ზამბარის დეფორმირების ფარგლებში, ხო? და ზამბარა ისე არ დეფორმირდება, რომ დაკარგოს თავისი დეკადი რეაქციის უნარი, ხო? მოგეთ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ, აქ რაც წერია, ეს შეგვიძლია გამოვტოვოთ და აი დავწეროთ მათემატიკურად ეს ზალა, ნახეთ. მათემატიკურად აი ესე შეიძლება ჩაიწეროს, რომ დრეკადობის ზალა FD ტოლია მინუს კაჯერ X მინუს X0, ხო? X მინუს X0 დელტა X-ია, არა? და შესაბამისად დრეკადობის ზალა იქნება ტოლი მინუს კაჯერ დელტა X. რატომ არის მინუს ნიშანი გასაგებია? უკვე თქვით, ხო? იმიტომ რომ დრეკადობის ზალა ყოველთვის არის დეფორმაციის საწინააღმდეგო მიმართულებისა. ეხლა აქ შედის, როგორც ხედავთ, რაღაცა კოეფიციენტი k, რომელიც დამოკიდებულია იმ მასალაზე, რომლისგანაც არის დამზადებული ჩვენი ზამბარა, ხო? სხვადასხვა ლითონებისთვის იგი სხვადასხვანაირია. სხვადასხვანაირია და ეს თავის დროზე, სწორედ აი მაშინ კლასიკური მექანიკის ეტაპზე იყო შესწავლილი მეცნიერების მიერ და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, მაგალითად არის ესეთი ცნობარები, ფიზიკური ცნობარები, სადაც ჩამოწერილია ხოლმე ცხრილის სახით, თქვათ, როგორია სიხისტის კოეფიციენტები, ამ სიდიდეს სიხისტის კოეფიციენტზე ძახიან ხშირად კას, როგორია სიხისტის კოეფიციენტები სხვადასხვა ლითონებისთვის, ხო? და ნამდვილად ეს კარგად არის ძალიან ცნობილი და მოკლედ აი ეს თვისება ზამბარისა, რომ მისი გაწევლის ან შეკუმშვის შედეგად გაჩენილი დრეკადობის ზალა ასეთია, აღმოჩნდა ძალიან სასარგებლო. რატომ? იმიტომ რომ ამ თვისების გამოყენებით შეიქმნა ხელსაწყო, რომელიც არსებობს უკვე რა ვიცი რამდენი ხანია, სამი საუკუნე ალბათ, და რომელსაც ქვია რა? დინამომეტრი. დინამომეტრი არის ხელსაწყო, რომელიც ზომავს ზალას. ჩვენ შეგვიძლია ასეთი ხელსაწყო დავამზადოთ, რომელშიც იქნება რაღაცა ზამბარა, ხო? რომელიც ისე იქნება კალიბრებული, ანუ ჩვენ სხვადასხვა ჩვენთვის ცნობილი ძალით ვიმოქმედებთ ამ ზამბარაზე, გავჭიმავთ ან შეკუმშავთ მას. უფრო მეტად დინამომეტრები გაჭიმვაზე მუშაობენ, რა თქმა უნდა. თუმცა არსებობს მაგალითად ზამბარიანი სასწორები, როდესაც ახლა დღეს ძირითადად ელექტრული ციფრული სასწორები გამოიყენება თქვენიცით, მაგრამ ძველად არსებობდა ასეთი სასწორები, რომ კონდა მას ტეპში, ამ ტეპში რომ დადებდი რაღაცა სხეულს, იქ იყო ზამბარა, რომელიც ოდნავ შეიკუმშებოდა, მასთან იყო დაკავშირებული ის არი, რომელიც გარკვეულ იმაზე, რა ქვია, ციფერბლატზე გადაიწევდა მეტად ან ნაკლებად და ეს ციფერბლატი ისე იყო, ასე ვთქვათ, ნორმირებული, რომ პირდაპირ გვიჩვენებდა, ვთქვათ, რა ძალა მოქმედებს ამ სხეულზე. ან თუ ეს იყო უბრალოდ სასწორი, გადაყავდა ეს ძალა ამ შემთხვევაში სხეულის წონა, ხო, მის მასაში და ვთქვათ, იქ ციფერბლატზე პირდაპირ ეწერა 500 გრამი, 700 გრამი, 1 კილოგრამი, 2 კილოგრამი და ასე შემდეგ. აი მე ჯერ კიდევ მახსოვს ის დრო, როდესაც როცახვიდოდი მაგალითად თბილისში ბაზარში, ხო? იქ გამყიდულებს ჰქონდათ ესეთი ძალიან ძველებური სასწორები, ზამბარიანიც კი არა, სასწორი, რომელსაც ჰქონდა ორი თეპში, რომელშიც იყო მისი, რა ქვია, აიწონა და აიწონას მსგავსი ესეთი ბერკეტი და მოკლედ ერთ თეპშზე დებდი საქონელს, რომელსაც ყიდულობდი და მეორეზე ეს გამყიდველი დებდა გირებს, რომელსაც ეწერა როგორი იყო მათი მასა, ხო? 1 კილოგრამი, 500 გრამი, 200 გრამი და შენ თვალწინ ის წონი და ასე ვთქვათ ამ ნივთს რაც იყო, ვთქვათ, კარტოფილს ან რაღაც გოგრას, რომელსაც შენ ყიდულობდი, ხო? ეს იყო მოკლედ ბერკეტიანის სასწორი. ბერკეტიანის სასწორის პრინციპი რაზეა? იმაზე, რომ ორივე მხარეს უნდა ერთნაირი მასა იდოს, არა? და ამ შემთხვევაში ის არის იქნება ზუსტად შუაში. მაგრამ არსებობდა ასევე დინამო სასწორებიც, ანუ სასწორი, რომელსაც ჰქონდა ერთი ტეპში მარტო, არა? და ბავშვი რო იყავ, რო უყურებდი, მიკვირდა, რომ ეს როგორი სასწორია, თქო, მარტო ერთი ტეპში აქვს. და არ ჭირდებოდა არანაირი გირები, იმიტომ რომ ამ ტეპშზე რო დადებდი ასაწონ ნივთს, იქ შიგნით ზამბარა იყო, ის ზამბარა შეიკუმშებოდა, ის არის გადაიწეროდა და პირდაპირ გიჩვენებდა ამ სხეულის მასას. აი ასეთი სასწორებიც არსებობდა. მაგალითად პოსტაში იდგა ხოლმე ესეთი სასწორი და ოდესაც ქონდა გასაგზავნი, თქვათ, ამანათი, არა? იქ რამდენიმე გადაგეხა და იყო დამოკიდებული იმაზე, თუ როგორი იყო ამ შენი ამანათის წონა და აუცილებლად იქ
პოსტის თანამშრომელი აწონიდა ხოლმე და გეთხოვდა რომ აი ამდენი და ამდენი გრამია, ესე იგი თქვენ უნდა გადაიხადოთ ამდენი და ანუ დღეს ახლა ეს ყველაფერი უკვე წარსულია ხო, იმიტომ რომ დღეს თქვენიცით რომ ელექტრონული ციფრული სასწორები გამოიყენება ყველგან თითქმის, თუმცა ალაგ-ალაგ ისევ შეხვდები ამ ძველ სასწორებს და ძალიან ისეთი კარგი საიმედო ინსტრუმენტია, რომელიც არ არის დამოკიდებული არც იმაზე გაქვს თუ არა ბატარეა, არის თუ არა დენი ხო, მუშაობს ყოველთვის. თავარია რა თქმა უნდა არ დააზიანო, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეგეთ ზამბარიან სასწორს ეწერა ხოლმე, როგორც წესი, რომ არაწონოთ ამ სასწორზე, თქვათ 20 კილოგრამზე უფრო დიდი ტვირთი. რატო ხვდებით, ხო? იმიტომ რომ ესეთი დიდი ტვირთი რო დაგედო, ზამბარა ისე ძლიერად შეიკუმშებოდა, რომ უკვე გამოვიდოდა თავისი დრეკადობის ფარგლებიდან და უკვე ვერც გაზომავდა ზუსტად ამ სხეულის მასას და რაც თავარია ისე დაზიანდებოდა. რო ამის შემდეგ უკვე შენ ვეღარც გამოიყენებდი ამ სასწორს სხვა რამისთვის, ხო? აი ესეც საინტერესო რაღაცაა, მოკლედ ეს ჰუკის კანონი და ესე იგი როგორც გითხარით, ნახეთ, ეს თვისება, ესე იგი ზამბარისა გამოიყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში, სხეულთა მასების დადგენაში, ხო? და აი ჩვენ ახლა იმისთვის რომ გავერკვეთ თუ როგორ მუშაობს დინამომეტრი და როდესაც ჩვენ დინამომეტრის საშუალებით ზომავთ ძალას, როგორ გადაგვყავს შემდეგ ეს ძალა ამ სხეულის მასაში, ანუ როგორ ვადგენთ უკვე წონიდან მასას, ეს ძალიან ისეთი საკითხია, რომელიც ხშირად იწვევს გაუგებრობას და ყოველდღიურ საუბარში არა ადამიანები ხშირად ურევენ ერთმანეთს ამ ცნებებს, ხო, ამბობენ მაგალითად, რომ ამ სხეულის წონა არის 7 კილოგრამი, არა? ამ დროს 7 კილოგრამი არის მასა და არა წონა. წონა სულ სხვა რაღაცაა, ხო, როგორც ჩვენ დავადგენთ, ნახავთ, წონა სინამდვილეში არის არა მასა, არამედ ძალა. გარკვეული ძალა, რომელიც მოქმედებს გარკვეულ პირობებში და რომელიც რა თქმა უნდა რაღაცნაირად არის დაკავშირებული სხეულის მასასთან. კი ბატონო, მაგრამ სანამ ამაზე მივალთ, მოდი ჩვენ განვიხილოთ დინამიკის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნდამენტური კანონი. კანონი, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ როგორ ურთიერთქმედებენ სხეულები ერთმანეთთან, არა, როგორი ძალები ჩდება ურთიერთქმედების დროს. და აი ამ კანონს ქვია ნიუტონის მესამე კანონი. ესე კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ნახეთ, პირველი კანონი პასუხობს კითხვაზე, რა ხდება მაშინ, როცა სხეულზე მოქმედი ძალა ნულოვანია, ნულის ტოლია, ხო? მეორე კანონი პასუხობს კითხვაზე, რა ხდება მაშინ, როდესაც სხეულზე მოქმედი ძალა არ არის ნულის ტოლი. აი მესამე კანონი კი პასუხობს ასევე ძალიან მნიშვნელოვან კითხვაზე. როცა გვაქვს ურთიერთქმედება ორ სხეულს შორის, როგორია ამ დროს ის ძალები, რომლებიც მოქმედებენ ერთი სხეულიდან მეორეზე და მეორედან პირველზე, ხო? ეს მნიშვნელოვანი დებულება, რომელსაც ხანდახან ასე ამბობენ, ქმედების და უკუქმედების კანონი, ანუ ნიუტონის მესამე კანონი. კანონი, რომელიც უკვე ნამდვილად ნიუტონის დადგენილია, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ნახეთ, პირველი კანონი ჯერ კიდევ გალილეო გალილეიმ და დეკარტმა იცოდნენ ალბათ, ხო? მაგრამ აი მეორე და მესამე კანონები ეს აშკარად ნიუტონის შემოქმედება და მოკლედ მესამე კანონი, რომელზეც ახლა უნდა ვილაპარაკოთ, აღწერს რას? ქმედების და უკუქმედების კანონზომიერებას. და კერძოდ ის ადგენს რას? იმას, რომ როდესაც ერთი სხეული მოქმედებს მეორეზე რაღაცა ძალით, როგორი ამ დროს ის ძალა, რომლითაც მეორე სხეული უკუქმედებს პირველზე. აი მაგალითად, თუ განვიხილავთ ასეთ ძალიან ყოფით სიტუაციას, რომ ვაჭედებ ლურსმანს კედელში, არა? და გარკვეული ძალით ვურტყამთ ჩაქუჩით ლურსმანს, ხო? როგორი იქნება ის ძალა, რომლითაც ლურსმანი უკუქმედებს ჩაქუჩზე, ხო? ამ ძალას ჩვენ გძნობთ ხოლმე პირდაპირ, როდესაც ჩაქუც უთხრავთ ლურსმანს, ხო? ჩვენი ხელი ამ დროს აი გძნობს, რომ ესე იგი ლურსმანის მხრიდან რაღაცა ძალა მოქმედებს ჩაქუჩზე და შესაბამისად უკვე ჩვენ ხელზეც, ხო? როგორ დავადგინოთ ეს ძალა? ანუ ძალა, რომელითაც ლურსმანი იმოქმედებს ჩაქუჩზე. ამის დადგენაში თურმე ჩვენ ისევ მეორე კანონი დაგვეხმარება, როგორც აი ძალიან უნივერსალური კანონი დინამიკისა, ნახეთ. მოდი ასე ვიმსჯელოთ. განვიხილოთ სისტემა ჩაქუჩი პლუს ლურსმანი. ანუ განვიხილოთ ჩაქუჩი და ლურსმანი, როგორც ორი სხეულისგან შედგენილი ერთიანი მექანიკური სისტემა, ხო?
და მოდი ჩავთვალოთ, რომ ძალა, რომლითაც ჩაქუჩი მოქმედებს ლურსმანზე, ტოლია ეფისა. ხოლო ის ძალა, რომლითაც ლურსმანი მოქმედებს ჩაქუჩზე, ანუ უკუქმედების ძალა, მოდი აღნიშნოთ პატარა ეფით. ესე იგი დიდი ეფი იყოს ძალა, რომლითაც ჩაქუჩი მოქმედებს ლურსმანზე, ხოლო უკუქმედების ძალა, ძალა, რომელიც ლურსმნის მხრიდან მოქმედებს ჩაქუჩზე, აღნიშნოთ მოდი პატარა ეფით, ხო? როგორი იქნება ის ჯამური ძალა? მოდი ასეთი კითხვა დავსვათ ახლა. როგორი იქნება ის ჯამური ძალა, რომელიც იმოქმედებდა თლიანად ამ სისტემაზე, სისტემაზე, რომელსაც ჩვენ დავარქვით პირობითად ჩაქუჩი პლუს ლურსმანი, ხო? ჩვენ ხო ხედავთ აი ნახაზიდანაც ხედავთ, რომ ორი ძალაა, ხო? ერთი ძალა მოქმედებს ლურსმანზე, მეორე მოქმედებს ჩაქუჩზე და თუ ჩვენ ახლა აი ამ ორ სხეულს ერთად განვიხილავთ როგორც ერთიან სისტემას, ამ ერთიან სისტემაზე მოქმედებს ორი ძალა, ხო? დიდი ეფი და პატარა ეფი. როგორი იქნება ის ჯამური ძალა, რომელიც იმოქმედებს ამ ორ სხეულზე ერთად? ცხადი, ეს ძალა ტოლი იქნება ამ ორი ძალის ვექტორული ჯამისა, ხო? ბუნებრივია, იმიტომ რომ დიდი ეფიც და პატარა ეფიც ორივე არის ვექტორული სიდიდეები და მე ვიცი კარგად როგორ უნდა შევკრიბო ვექტორული სიდიდეები, ხო? ისინი უნდა შევკრიბო როგორც ვექტორები, არა? მოდი ახლა ნახეთ ასეთი მსჯელობა ჩავატაროთ. აი ეს ძალა, აი ჯამური ძალა, რომ განსხვავდებოდეს 0-ისგან, ხო? რა მოხდებოდა მაშინ? დავუშვათ რომ f + f არ არის 0-ის ტოლი. ეს აი ძალა თუ 0-ისგან განსხვავებულია, მაშინ ჩვენ ვიცით პასუხი, არა? მაშინ ნიუტონის მეორე კანონის თანახმად ამ სისტემაზე ჩაქუჩის და ლურსმნის ერთობლიობაზე იმოქმედებდა არანულოვანი ძალა, რომელიც აი ამ ჯამის ტოლია და ამ ძალის მოქმედების შედეგად სისტემა მთლიანად, ანუ ჩაქუჩიც და ლურსმანიც ერთად ორივე დაიწყებდა მოძრაობას აჩქარებულად, ხო? ასეთ შემთხვევაში, ესე იგი, ნახეთ, როდესაც სისტემაში არის ქმედების და უკუქმედების ძალები, მათი ტოლქმედი განსხვავებულია 0-ისგან, ხო? და ასეთ ძალას ეძახიან ხოლმე თვით გენერირებულ ძალას, ძალა, რომელიც სისტემის შიგნით გაჩნდა, ხო, იმის გამო, რომ ქმედების და უკუქმედების ძალების ჯამი განსხვავებულია 0-ისგან, 0-ისგან, ხო? ეხლა ჩვენ ვიცით პრაქტიკიდან, ჩვენი ყოველდღიური გამოცდილებიდან, რომ ეს პრაქტიკაში არ ხდება, ხო? ეს ძალიან აბსურდული სიტუაციაა, რომ სისტემაში, რომელიც შედგება ორი სხეულისგან, ერთმა სხეულმა იმოქმედოს მეორეზე, მეორემ პირველზე და ამ ძალების ტოლქმედი იყოს ისეთი, რომ ამ ტოლქმედის მოქმედებით ორივე სხეულმა დაიწყოს მოძრაობა აჩქარებით რაღაც მიმართულებით, ხო? აი თქვენ ალბათ ბავშვობაში ვისაც წაგიკითხავთ და ალბათ ძალიანაც გიყვარდათ ეს ბარონ მიუნხაუზენის ისტორიები, ხო? ალბათ იცით, რომ მიუნხაუზენი ერთხელ ესე ჭაობში იფლობოდა და ცხენთან ერთად, ცხენზე ამხედრებული ჩავარდა ჭაობში. ჭაობმა დაიწყო ჩათრევა მისი და მან ესე თავის საკუთარ თმას მოკიდა ხელი, მოკაჩა ზევით და მოახერხა თავისი თავის და ცხენის ერთად ამოყვანა ჭაობიდან, ხო? ახლა ჩვენ ვიცით, რომ ნუ მიუნხაუზენი ისეთი ძალიან ცნობილი მატყუარა იყო და ეს ამბავი, ასე ვთქვათ, მისი ფანტაზიის ნაყოფია და ისიც ვიცით, რომ ასეთი რამე შეუძლებელია, რომ ესე იგი თვითგენერირებული, რატომ არის ეს თვითგენერირებული ძალა, ნახეთ, აი მაგალითია ზუსტად, ხო? იმიტომ რომ როდესაც ესე იგი აი ასეთ სისტემაში ეს ძალთა ეს წყვილი წარმოიქმნება ქმედების და უკუქმედებისა, მათი ჯამი რო იყოს 0-ზე განსხვავებული, ხო? ასეთ შემთხვევაში ნამდვილად მოხდებოდა რაღაც ზგავსი, ხო? შეძლებდა მიუნხაუზენი ამოეთრია ჭაობიდან თავის თავის და ცხენის. ხო, ეს შეუძლებელია და იმისთვის ნახეთ, რომ ასეთი აბსურდული მოვლენები თეორიულად გამოვრიცხოთ, აუცილებელია დავასკვნოთ, რომ ასეთ მექანიკურ სისტემებში, სადაც გვაქვს ქმედების და უკუქმედების ძალები, რომლებიც მოქმედებენ ორ სხეულს შორის, აუცილებელია, რომ ეს ძალები ერთმანეთს ზუსტად აკომპენსირებდნენ. ანუ დიდი ეფის და პატარა ეფის ჯამი არ შეიძლება იყოს ტოლი განსხვავებული 0-ისგან, არა? ესე იგი, ეს ხედავთ, ესეც გარკვეულწილად ემპირიული კანონია თითქოს, იმიტომ რომ
აი ჩვენ ყოველდღიურ გამოცდილებაში ვხედავთ ამის დადასტურებას, რომ ასეთი თვითგენერირებული ძალების არსებობა გამორიცხულია, ხო? შესაბამისად, გამოდის რომ კვედების და უკუკმედების ძალები მექანიკაში ყოველთვის უნდა აკომპენსირებდნენ ერთმანეთს. ანუ მათი ტოლქმედი, მათი ვექტორული ჯამი უნდა იყოს ტოლი 0-ისა, ესე იგი, აი ეს ჯამი f + f უნდა იყოს 0, რაც ნიშნავს რას? ნიშნავს იმას, რომ პატარა f-ის სიდიდით უნდა იყოს ისეთივე როგორც დიდი f-ი, ხოლო ნიშნით უნდა იყოს საწინააღმდეგო, ხო? აი ესეთნაირად ჩვენ მივდივართ ფაქტიურად ამ ჯელობით, მივდივართ ნიუტონის მესამე კანონამდე. ნიუტონის მესამე კანონამდე, რომლის თანახმად სხეულები ერთმანეთზე მოქმედებენ თურმე ერთი ბუნების აბსოლუტური მნიშვნელობით ტოლი და საპირისპიროდ მიმართული ძალებით. ანუ, როდესაც გვაქვს ურთიერთქმედება ორ სხეულს შორის, ამ შემთხვევაში ქმედების და უკუკმედების ძალები ერთი ბუნების არის, ხო? აბსოლუტური მნიშვნელობით ერთმანეთის ტოლია და მიმართული არის ერთმანეთის საპირისპიროდ, ხო? აი ესეთი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი კანონია. კანონი, რომელიც სხვა შორის აი ახლა რომ ჩამოვაყალიბეთ, თითქოს ვიჯერებთ, ხო, რომ ასეა და არ გვიკვირს, მაგრამ დაფიქრებას მოითხოვს მაინც. აი მოდი დავსვათ ასეთი კითხვა. რამდენად ნათელია ეს ნიუტონის მესამე კანონი? წარმოვიდგინოთ, აი ეს ცოტა მოდი ერნსტ მახივით მოვიქცეთ. აი მე თქვენ გესაუბრეთ წინა ლექციაზე ამ შესანიშნავ ავსტრიელ მოაზროვნეზე და ფიზიკოსზე, ერნსტ მახზე, რომელსაც ჰქონდა ძალიან საინტერესო ასეთი მოსაზრებები მექანიკის ძირითადი პოსტულატების შესახებ, ხო? ხა არ ვარ დარწმუნებული, რომ რასაც ახლა მოყვები ეს მახს უკავშირდება, მაგრამ აი გავს თავისი ასე თქვა სულისკვეთებით ეს დაახლოებით იმას, რასაც თქვა, რაც შეიძლება და მახს ეთქვა ნიუტონის მესამე კანონის შესახებ. წარმოვიდგინოთ მოდი, რომ სამყაროში არის სულ ორი სხეული A და B, ხო? სამყარო მარტივია ძალიან, სამყაროში არის ორად ორი სხეული A და B, ხო? და ძალა, რომლითაც A სხეული მოქმედებს B სხეულზე, მოდი აღვნიშნოთ აი ასე FAB, ხო? რა ძალაა ესა? ესე იგი, ეს არის ძალა, რომლითაც A სხეული მოქმედებს B სხეულზე, ხო? ძალა, რომელიც მოქმედებს B-ზე A-ს მხრიდან, ხო? ხოლო ძალა, რომლითაც B სხეული მოქმედებს A სხეულზე, მოდი აღვნიშნოთ აი ასე FBA, ხო? დაუშვათ ახლა, წარმოვიდგინოთ, რომ ნიუტონის მესამე კანონი არ არის სამართლიანი და ამ ორი ძალის ტოლქმედი, მათი ჯამი განსხვავებულია 0-ისგან, არა? დაუშვათ, რომ აი ეს ჯამი 0-ისგან განსხვავებულია. რა გამოვა მაშინ? მაშინ გამოვა, რომ აი ამ სისტემაზე ორი სხეულის ერთობლიობაზე A + B იმოქმედებს რაღაცა არანულოვანი ძალა, რომელიც აჩქარებულად აამოძრავებდა ამ სისტემას. რა აჩქარებულად აამოძრავებდა რაღაც მიმართულებით, ხო? სხვა შორის, აი თუ კარგად დავაკვირდებით, ეს ძალა რო არ შეიძლება იყოს 0-ის ტოლი, გამომდინარეობს კიდევ საიდან? ნახეთ, არ შეიძლება 0-ისგან განსხვავებული იყოს. გამომდინარეობს საიდან? ასე რომ იყოს, ანუ ამ ორი ძალის ჯამს რო კონდეს რაღაცა 0-ისგან განსხვავებული მნიშვნელობა, ეს ნიშნავს, რომ მას აქვს რაღაცა მიმართულება, ხო? ეს ტოლქმედი რაღაც მიმართულებით იმოქმედებდა და ეს ორი სხეული როგორც ერთი მთლიანი აჩქარებულად იმოძრავებდა რაღაცა გარკვეული მიმართულებით. ეხლა დავსვათ კითხვა, რა მიმართულებაა ეს? ხო? ჩვენ ხო ვიმყოფებით სამყაროში, გავიხსენოთ, სადაც ამ ორი სხეულის მეტი არაფერი არ არის, რა? და ესე იგი, რა გამოდის? გამოდის, რომ ფაქტიურად ჩდება რაღაცა გამორჩეული მიმართულება, რა მიმართულებითაც ეს ორი სხეული იმოძრავებს, ხო? რატო ამ მიმართულებით და არა საწინააღმდეგო მიმართულებით? ასე დავსვათ მოდი კითხვა. ანუ თითქოს ჩდება ასიმეტრია, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, A-დან B-სკენ თუ B-დან A-სკენ. აი საით იმოძრავებს ეს ორი სხეული, რომელი მიმართულებით? გასაგებია, რომ ეს ჯამური ძალა იქნება მიმართული ალბათ ამ ორი სხეულის შემაერთებელი წრფის გასწვრივ, მაგრამ საით იქნება მიმართული A-დან B-სკენ თუ B-დან A-სკენ, ხო? აი ესე იგი, თუ ჩვენ ამ წარმოსახვით ექსპერიმენტს დაუკვირდებით, ეს წარმოსახვითი ექსპერიმენტია, ხო? იმიტომ რომ გასაკვირველია, ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც ორი სხეული კი არა, არის უამრავი მილიარდობით სხეულები და გარდა სხეულებისა გვაქვს კიდე სხვადასხვანაირი
პლაზმა, თქვა მტვერი, უკვე სამყარო ბევრად უფრო რთულია ვიდრე ის ჩვენი ფანტაზიის ნაკოფი უმარტივესი სამყარო, რომელშიც სულ ორი სხეულია. მაგრამ აი ესეთი წარმოსახვითი ექსპერიმენტის განხილვიდან, ხო, ჩვენ მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ აი გაჩნდებოდა ასეთი თვითგენერირებადი ძალა და ჩვენი გამოცდილებიდან ჩვენ ვიცით, რომ ასეთი რამეები რეალურ ცხოვრებაში არ ხდება, ხო? შეუძლებელია, ესე იგი, თვითგენერირებული ძალით საკუთარი თავის ხაერში აწევა, ხო? იმისთვის, რომ ასეთი მოძრაობა შევასრულოთ, ჩვენ გარშემო არსებულ სხვა სხეულებზე უნდა მოვდოთ ძალები. არ შეიძლება ძალა მოძდო საკუთარ თავს და ამ ძალის მოქმედებით თვითონ დაიწყო მოძრაობა. ხო, ესე იგი, რა გამოდის, ნახეთ, გამოდის ფაქტიურად ის, რომ ერთადერთი ლოგიკური შედეგი აი ამ სიტუაციის განხილვიდან, ერთადერთი ლოგიკური თვით შეთანხმებული შედეგი იქნებოდა, რომ ამ ორი ძალის ტოლქმედი აუცილებლად ყოფილიყო ნულის ტოლი. შესაბამისად, აი ამ ცოტა განსხვავებული, თქვათ, ჯელობიდანაც, რომელიც უფრო ზოგადია, ხო, ვიდრე წინა, მივდივართ ისევ და ისევ იმ დასკვნამდე, რომ ამ ორი ძალის ჯამი უნდა იყოს ნულის ტოლი. რა? ესე იგი, სხვანაირად როგორ შეიძლება ნახეთ თქვას, რომ ნიუტონის მესამე კანონი გამორიცხავს სამყაროში თვითგენერირებული ძალების არსებობას. არა? და როგორც ხედავთ, ეს კანონი არ არის რაღაცა, როგორ გითხრათ, აი არ არის რაღაცა მათემატიკური თეორემა, არა? დიდწილად ეფუძნება რას? ჩვენ გამოცდილებას, პრაქტიკას. და ამიტომ მე მახსოვს ძალიან ცნობილი ფიზიკოსი დენის შამა, რომელიც იყო სხვა შორის აი სტივენ ჰოუკინგის და როჯერ პენროუზის აი ამ ორი უდიდესი ინგლისელი ფიზიკოსის მასწავლებელი და რომელიც თვითონ იყო ბრწყინვალე ფიზიკოსი, ფარდობითობის თეორიის ძალიან დიდი სპეციალისტი, აი ძალიან დიდი ხნის წინ 1991 წელს 30 წლის წინ ვიყავი ტრიესტში, თეორიული ფიზიკის ცენტრში და იქ იყო საინტერესო კონფერენცია, რომელიც ფარდობითობის თეორიას ეძღვნებოდა და აი იქ დენის შამა გააკეთა საინტერესო მოხსენება აი ასეთ საკითხებზე ზუსტად, თემაზე, რომელიც ეხებოდა მექანიკის ძირითად პოსტულატებს და აი იქ მან ეს აზრი განავითარა და თქვა, რომ პრინციპში ნიუტონის მესამე კანონი არის კანონი, რომელიც გამორიცხავს თვითგენერირებული ძალების არსებობას და ეს გამორიცხვა ემყარება ჩვენ გამოცდილებას და მეც არაფერს. ანუ პრინციპში თეორიულადო ამბობდა შამა, არ შეიძლებაო გამოვრიცხოთ, რომ ერთ მშვენიერ დღესო შეიძლება აღმოვაჩინოთ ისეთი ურთიერთქმედებაო ბუნებაში, რომელიცო დაარღვევსო ნიუტონის მესამე კანონს, ანუ რომელიც დაუშვებს რას? თვით გენერირებული ძალების არსებობას. ჯერჯერობით ასეთი ურთიერთქმედება ფიზიკოსებს არ აღმოუჩენიათ, ის ოთხი ურთიერთქმედება, რომელიც ჩვენ ვიცით, არც ერთი ასეთი არ არის, ამიტომ ნიუტონის მესამე კანონი, ასე ვთქვათ, ბუნების მკაცრი კანონია ჩვენთვის, თუმცა პრინციპში უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ეს კანონი, ამ კანონის სამართლიანობა არის ეკვივალენტური აი სწორედ ამისა, თვით გენერირებული ძალების არარსებობისა, რაც არის დიდწილად ემპირიული ექსპერიმენტული ფაქტი, ხო? ხო და ნუ ხადი ეხა რომ სამყაროში ორი კი არა, უამრავი სხეულია, ხო? მაგრამ ეხა ეს მსჯელობა, რომელიც ჩავატარეთ ჩვენ, სამართლიანი იქნებოდა ნებისმიერი ორი ურთიერთქმედის სხეულისთვის, ხო? და ამიტომ გამდენად გამოდის, რომ თუ აი ესეთი წარმოსახვითი ექსპერიმენტის განხილვისას ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ნებისმიერი ორი სხეულის ურთიერთქმედებისას ქმედების და უკუქმედების ძალები აი ასეთ თანაფარდობაში ერთმანეთთან, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ბუნების ზოგადი კანონი ყოფილა, ანუ კანონი, რომელიც სამართლიანი იქნება ნებისმიერი ორი სხეულისთვის რეალურ სამყაროშიც. ამდენად აი ძალიან საინტერესო კანონია ეს მესამე კანონი და საერთოდ აი ხა ჩვენ სამივე კანონზე ვისაუბრეთ უკვე, ხო? მინდა რომ აი კიდევ ერთხელ გაიხსენოთ სამივე, პირველი, მეორე, მესამე, როდესაც წაიკითხავთ თეორიას, იფიქრებთ ამ ყველაფერზე, გაარჩევთ, აი როგორც ფიზიკოსებმა მინდა რომ კარგად გაიაზროთ ის ყველაფერი, მთელი ის აი ძალიან ღრმა და მნიშვნელოვანი ფიზიკური შინაარსი, რომელიც ამ სამ კანონში დევს. სამივე ძალიან მნიშვნელოვანია. ხანდახან ფიზიკოსებს აქვთ მიდრეკილება იმისკენ, რომ მეორე კანონს განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ. არა?
მეორე კანონი შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ყველაზე სასარგებლოა, იმიტომ რომ ამოცანათა უდიდეს ნაწილში ასე თუ ისე მეორე კანონის გამოყენება გვიწევს. პირველ კანონს ხანდახან ცოტა აკნინებენ იმითი, რომ ამბობენ, რომ აი პირველი კანონი სხვა არაფერია, თუ არა მეორე კანონის ზოგადი კერძო შემთხვევა, როდესაც ძალა ტოლია 0-ის. ასეა, ხო, მართლაც, იმიტომ რომ f-ი არის dpdt და თუ f-ი 0-ია, გამოდის რომ იმპულსის წარმოებული არის 0, ანუ იმპულსი არის მუდმივი, ესე იგი თავისუფალი სხეული იმოძრავებს ფივად და თანაბრად, ხო? ამდენად თითქოს პირველი კანონი არ არის რაიმე განსაკუთრებულად ფუნდამენტური კანონი, არამედ გამომდინარეობს მეორე კანონიდან. სიამდვილეში ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მეორე კანონის გამოყვანაში პირველი კანონის ცოდნა და პირველი კანონის არსებობა იყო საკმაოდ მნიშვნელოვნად გამოყენებული. ამიტომ მე არ ვარ მომხრე იმისა, რომ მეორე კანონია ესე დავაკნინოთ და მას რაღაცა პირველი კანონი დავაკნინოთ და მას ესეთი მეორე ხარისხოვანი ფუნქცია მივანიჭოთ, ხო? რაც შეეხება მესამე კანონს, იგიც როგორც ხედავთ, რა გარკვეულწილად გამომდინარეობს მეორედან თითქოს, ხო, როცა ქმედება და უკუქმედება განვიხილეთ, მაგრამ მაინც იგი ძალიან მნიშვნელოვან ახალ საკითხზე საუბრობს, ხო? ურთიერთქმედებაზე და ამ დროს გაჩენილ ძალთა წყვილებზე. ამიტომ სავსებით სამართლიანია და სწორია, რომ ჩვენ ეს სამივე კანონი, როგორც აი მექანიკის, ამ ფიზიკის ამ ერთ-ერთი პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ დარგის, ესე იგი ერთნაირად ფუნდამენტურ და მნიშვნელოვან კანონებად ჩავთვალოთ, ხო? კი ბატონო, მოდი ახლა ჩვენ დავისვენოთ, კარგი მომენტია, იმიტომ რომ შესვენების დრო მოვიდა და ეს საკითხიც მოვილიეთ და 10 წუთის შემდეგ გავაგრძელოთ მოდი ჩვენი ლექცია, ხო? კარგი, გავაგრძელოთ, მოდი. ჩვენ ეხლა ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს კიდევ გასარჩევი, რომელსაც აი პირობითად შეგვიძლია უწოდოთ წონის ცნება მექანიკაში. საერთოდ, როგორც უკვე ვთქვი ლექციის დასაწყისში, ჩვენ აი ყოველდღიურ სალაპარაკო ლექსიკონში არა ძალიან ხშირად ურევთ ხოლმე ერთმანეთში ამ ცნებებს, ვამბობთ ძიმე, დიდი წონის, როგორც აი ერთმანეთის სინონიმებს, არა, თითქოს გარკვეული აღრევა ხდება მასის და წონის ცნებებისა, ხო? ამ დროს ფიზიკაში და კერძოდ მექანიკაში ამ ცნებებს აქვს სრულიად გარკვეული კეთრად განსხვავებული აზრი, არა? მასა, როგორც უკვე ვთქვით, ამ თავის დასაწყისში არის სხეულის ინერციის ზომა. ანუ ის აღნიშნავს რას? აღნიშნავს იმას, თუ როგორ ეწინააღმდეგება სხეული გარეშე ძალის გავლენას, რა? აი თითქოს შეიძლება ასე წარმოვიდგინოთ, ნახეთ, რომ სხეული თითქოს ცდილობს შეინარჩუნოს ან უძრაობა, ან თანაბარი წფივი მოძრაობის მდგომარეობა. ამ დროს მასზე იწყებს მოქმედებას რაღაცა ძალა, ხო? და სხეული მეტადან ნაკლებად ინერტულია, ანუ მეტადან ნაკლებად ეწინააღმდეგება ამ ძალის გავლენას და ამ ძალის, ასე ვთქვათ, გავლენით მისი მოძრაობის მდგომარეობის ცვლილებას, არა? აი ამ თვალსაზრისით, ხო, ესე იგი ჩვენ ვიცით ეს უკვე ნიუტონის მეორე კანონიდან, რომ თუ ორ სხეულზე, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა მასები, მოქმედებს ერთნაირი ძალა, მაშინ ამ ძალების მოქმედების შედეგად უფრო მასიური სხეული შეიძლება უფრო ნაკლებაჩქარებას და ვიდრე პირიქით, ხო? ეს ყველა ჩვენთაგანს გამოუცდია, ვიცით, რომ ბევრად უფრო ძნელია შეუცვალო მოძრაობის მდგომარეობა, მაგალითად ააჩქარო ან შეანელო დიდი მასის მქონე სხეული. და შედარებით უფრო ადვილია ეს გააკეთო მცირე მასის სხეულისთვის, არა? ამდენად რა გამოდის, ნახეთ, გამოდის, რომ მასა, როგორც ასეთი არის სხეულის დამახასიათებელი სიდიდე. ის ახასიათებს საკუთრივ ამ თუ იმ სხეულს. ერთი სხეულის მასა მეტია ვიდრე მეორესი, ეს როგორც წესი ნიშნავს ხოლმე იმას, რომ ნივთიერების რაოდენობა ამ სხეულში მეტია ვიდრე მეორეში, ხო? ჩვენ რაოდენ და მაგალითად ორი კუბი დავამზადოთ ერთი და იგივე ნივთიერებისგან, მაგალითად რკინისგან, არა? და ერთი კუბის მასა იყოს თქვა 3 კილოგრამი და მეორესი 1 კილოგრამი, ეს ნიშნავს იმას, რომ იმ პირველ უფრო მასიურ კუბში იქნება მეტი რაოდენობის ნივთიერება, ხო? რკინის მეტი ატომები და შესაბამისად ჯამური მასა ამ ნივთიერებისა, ხო? იქნება უფრო მეტი, ვიდრე
მეორე უფრო სუბუქს ხეულში. ამდენად, massa არის რა? massa არის სხეულის მახასიათებელი სიდიდე, ხო? და არ არის სხეულის massa დამოკიდებული უშუალოდ იმაზე, თუ როგორ მოძრაობს სხეული. და არც იმაზე არ არის დამოკიდებული, როგორ ურთიერთქმედებს იგი სხვა სხეულებთან. ეს ასეა კლასიკურ მექანიკაში. თორემ, აი როდესაც თქვენ რელატივისტურ მექანიკას ისწავლით, როცა ფარდობითობის თეორიას გაეცნობით, თქვენ დაინახავთ, რომ ფარდობითობის თეორიის მრავალ საოცრებათა შორის ერთ-ერთი ესეთი ძალიან საინტერესო ეფექტი მდგომარეობს იმაში, რომ რელატივისტური მოძრაობისას, ანუ მაშინ, როდესაც სხეულის სიჩქარე არის საკმარისად დიდი, ანუ საკმარისად ახლოს სინათლის სიჩქარესთან, აი ასე დროს ამ სხეულის massa შეიძლება ხდება სიჩქარეზე დამოკიდებული, ანუ ადგილი აქვს ეგრეთ წოდებულ მასის რელატივისტური დამძიმების ეფექტს. მაგრამ ეს ეფექტი შესამჩნევია მხოლოდ მაშინ, როდესაც მოძრაობის სიჩქარე არის ძალიან დიდი, ისეთი, რომ იგი შესამჩნევად ახლოსაა სინათლის სიჩქარესთან. ხოლო კლასიკურ მექანიკაში, ანუ იმ მექანიკურ სისტემებში, რომელსაც ჩვენ არარელატივისტურ ფიზიკაში ვიცნობთ, იქ massa არ არის, ასე ვთქვათ, დამოკიდებული სიჩქარეზე, არამედ ის არის საკუთრივ ამ სხეულში ნივთიერების რაოდენობაზე დამოკიდებული და მეტი არაფერზე, ხო? კი ბატონო. ეხლა იმისთვის, რომ გავერკვეთ, თუ რა არის წონა, მოდი ავდგეთ და ისევ და ისევ აი ჩვენ ეს მეთოდი ძალიან ისე სასარგებლოდ გამოვიყენეთ უკვე რამდენჯერმე და ისევ გამოვიყენოთ აი ესეთი წარმოსახვითი ექსპერიმენტის მეთოდი. ანუ წარმოვიდგინოთ რაღაცა სიტუაცია, ხო? აი მაგალითად დავუშვათ, რომ წიგნი დევს მაგიდის ჰორიზონტალურ ზედაპირზე, აი როგორც აქ არის გამოსახული, ნახეთ, ხო? წიგნი დევს მაგიდაზე, უძრავია, წონასწორობის მდგომარეობაშია, ხო? ნიუტონის მეორე კანონიდან გამომდინარე, რას ნიშნავს ეს? რატომ არის წიგნი წონასწორობაში? იმიტომ რომ როგორც ჩანს, მასზე მოქმედი ძალების ტოლქმედი ტოლია ნულისა, ხო? ჩვენ ვიცით ნიუტონის პირველი კანონიდან, რომ სხეული უძრავია ათვლის ინერციულ სისტემაში მხოლოდ მაშინ, როდესაც ამ სხეულზე მოქმედ ძალთა ტოლქმედი ტოლია ნულისა. და თუ ჩვენ დავაკვირდებით ამ ციგნის სიტუაციას, იულად დავინახავთ, რომ მასზე მართლაც მოქმედებს ორი ძალა. ერთი ეს არის დედამიწის მიზიდულობის ძალა, რომელიც მიმართულია ქვევით, არა? ხოლო მეორე არის ძალა, რომელიც მოქმედებს მაგიდის ზედაპირის მხრიდან ამ ციგნზე, არა? და რომელიც მიმართულია ვერტიკალურად ზევით. ამ ძალას ჩვენ დაუძახებთ მაგიდის რეაქციის ძალას და აღნიშნავთ აი ესეთნაირად F რეაქციის, ხო? ეხლა დედამიწის მიზიდულობის ძალის სიდიდე ჩვენ ვიცით როგორია, ხო? ეს ჯერ კიდევ სკოლაში მეცხრე კლასში ვისწავლეთ, რომ დედამიწის გრავიტაციულ ველში იმ მიახლოების ფარგლებში, რომ თავისუფალი ვარნის აჩქარება დედამიწაზე ყველგან ერთნაირია, ჩვენ ვიცით, რომ ეს ასე არ არის ზუსტად, მაგრამ ასე ვთქვათ, უშვებთ, გულისხმობთ, რომ ეს ასეა, ხო? უკაცრავად ერთი წუთი ბავშვებო, ერთი წუთი პატარა პაუზას გავაკეთებ. ხო, ბოდიში დამირეკეს, გავაგრძელოთ. ესე იგი, ჩვენ ლაპარაკობდით აი ამ სიტუაციაზე, როდესაც ციგნი წონასწორობაშია და მასზე მოქმედია ეს ორი ძალა, ერთმანეთს აბათილებს, ესე იგი, მიზიდულობის ძალა დედამიწის მხრიდან და მაგიდის რეაქციის ძალა, ხო, რომელიც არის მიმართული ვერტიკალურად ზევით, რა? და რა კი ციგნი უძრავია, გასაგებია, რომ ეს ორი ძალა აბსოლუტურ ნიშნობით ერთმანეთის ტოლია, ხოლო ნიშნით საწინააღმდეგო და მათი ტოლქმედი ტოლია ნულისა. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ აი ესეთი განტოლება. ეს არის ფაქტიურად მეორე კანონი, ნიუტონის მეორე კანონი, ჩაწერილი ციგნისთვის, არა? რომელიც გვეუბნება რას? რომ აი ეს ორი ძალა, რომელიც მოქმედებს ციგნზე, მიზიდულობის ძალა და რეაქციის ძალა, მათი ჯამი ტოლია ნულისა და ამიტომ ციგნი უძრავია, ანუ მისი აჩქარება ტოლია ნულის. ხო, აი რა არის ციგნის წონა ახლა ამ შემთხვევაში? აი რას შეიძლება უწოდოთ ციგნის წონა, ხო? ციგნის წონა იქნება ის ძალა, ხო, რომელიც ციგნის გავლენით მოდებულია მაგიდაზე. ნახეთ? აი ძალიან სპეციფიური ძალა, აი დააკვირდით აქ ხატია. ესე იგი, ფაქტიურად წონა დავარქვათ, მოდი, იმ ძალას, რომლითაც ციგნი მოქმედებს მაგიდაზე. ის ძალა, რომლითაც
ციგნი მოქმედებს თავის საყრდენზე. ხურეთ? ესე იგი, წონა ფაქტიურად გამოდის რა? მაგიდის რეაქციის ძალის შებრუნებული ძალა, ხო? იმიტომ რომ რეაქციის ძალა არის ძალა, რომელიც მაგიდის მხრიდან მოქმედებს ციგნზე, ხოლო ციგნის წონა ამ განმარტებით დაერქმევა იმ ძალას, რომელიც მაგიდის მხრიდან იმოქმედებს ციგნის მხრიდან იმოქმედებს მაგიდაზე. და აი როგორც ხედავთ, აი აქ დახატულია ეს ძალა, ნახეთ, weight of book წერია და მოდებულია ეს ციგნი მაგიდაზე. ნახეთ რა საინტერესოა, ესე იგი, თუ მივიღებთ ამ განმარტებას, ჯერ ერთი რა არის მნიშვნელოვანი, რომ წონა ყოფილა ძალა. თანაც ეს არის ძალა, რომელიც სხეულზე კი არ არის მოდებული. მოდებულია იმ სხეულზე, რომელზეც ჩვენი სხეული მოქმედებს, რომელსაც იგი ეყრდნობა. ამ შემთხვევაში საყრდენზეა ლაპარაკი, ხო? მაგრამ თუ ჩვენ მაგალითად წარმოვიდგენთ თოკზე ჩამოკიდებულ რაღაცა მძიმე ნივთს. ამ შემთხვევაში რა იქნება? ამ სხეულის წონა, ნახეთ? ეს სხეული წონასწორობაშია, იმიტომ რომ სიმძიმის ძალა, რომელიც მასზე მოქმედებს, არის კომპენსირებული, გაწონასწორებული თოკის დაჭიმულობის ძალით, ხო, თოკის რეაქციის ძალით. ანუ ამ სხეულზე მოქმედებს ორი ძალა, მიზიდულობის ძალა დედამიწის მხრიდან და ესე იგი რეაქციის ძალა თოკის მხრიდან და ამ ორი ძალის თოლქმედი ერთმანეთის ტოლია და სხეული უძრავია. ხოლო ამ სხეულის წონა ამ შემთხვევაში იქნება ისევ და ისევ ის ძალა, რომელიც ამ სხეულის მხრიდან იმოქმედებს უკვე თოკზე, ანუ საკიდზე. ესე იგი, ნახეთ რა გამოდის? გამოდის, რომ წონა ყოველთვის არის ის ძალა, რომელიც მოდებულია სხეულის მხრიდან ან საყრდენზე, ან საკიდზე, ანუ იმაზე, რაც, მო ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება სხეულის გადაადგილებას სოფლიო მიზიდულობის ძალის გავლენით, ხო? კარგად დაუკვირდეთ ამას, ამ განმარტებას, ნახეთ? აი მოდი ასეთი კითხვა დავსვათ. სადაა მოდებული და რისი ტოლია იმ მიზიდულობის ძალის უკუ რეაქციის ძალა, რომლითაც დედამიწა იზიდავს წიგნს? ასეთი კითხვა დავსვათ, ხო? აი დედამიწა იზიდავს წიგნს, ანუ მოქმედებს წიგნზე ძალა დედამიწის მხრიდან. თუ ყოველთვის ურთიერთქმედებისას გვაქვს ორი ძალა, ანუ ერთი სხეული მოქმედებს მეორეზე და მეორე პირველზე, აუცილებლად უნდა არსებობდეს ამ მიზიდულობის ძალის უკუ რეაქციის ძალაც, ხო? ეს რა ძალა იქნება? ნახეთ, ეს იქნება ძალა, რომელიც მოდებული იქნება დედამიწის ცენტრზე და თავისი სიდიდით იგი იქნება ისევ და ისევ mg-ს ტოლი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხშირად ჩვენ ამას არ ვფიქრდებით ხოლმე, როცა ამაზე ვჟელობთ, რომ ნახეთ, ჩვენ ამბობთ, აი დედამიწა იზიდავს სხეულს, ხო? მაგიდაზე დევს ციგნი და ამ ციგნზე რაღაცა ძალით მოქმედებს დედამიწა. ამ დროს ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ ეს ნიშნავს იმასაც, რომ დედამიწაზე ამავე დროს ციგნის მხრიდან მოქმედებს ნიუტონის მესამე კანონის თანახმად სიდიდით ასეთივე და ნიშნით საპირისპირო უკუ რეაქციის ძალა, ხო? და ბუნებრივია ხარო, ეს ძალა არ ახდენს არავითარ გავლენას დედამიწის ცენტრის მოძრაობაზე, არა? იმიტომ რომ დედამიწისთვის ასეთი უზარმაზარი მასის მქონე სხეულისთვის ეს ძალიან ძალიან მნიშვნელო ძალაა და ამდენად შეგვიძლია თქვა ასე ხატოვნად, ნახეთ, რომ აი როდესაც მაგალითად ვაშლი ეცემა დედამიწაზე, ხო? ამ დროს რეალურად მიმდინარეობს ორმაგი პროცესი. ვაშლი ეცემა დედამიწას და დედამიწა ეცემა ვაშლს, ხო? ასე რომ თქვა, არა? მაგრამ დედამიწის ვაშლზე დაცემის პროცესი არის ძალიან მნიშვნელო პროცესი, იმიტომ რომ ამ დროს ის აჩქარება, რომელსაც თქვათ შეიძენს დედამიწა ვაშლის გრავიტაციულში არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ იგი იქნება პროპორციული ვაშლის მასისა და იქნება ამიტომ ძალიან ძალიან პატარა. ამდენად რა გამოდის, ნახეთ? ესე იგი, ყოველთვის როცა გვაქვს ასეთი ურთიერთქმედებები, ეს არის ასე ვთქვათ, ორმხრივი პროცესები. თავისუფალი ვარდნის დროს ციგნი ვარდება დედამიწაზე, მაგრამ დედამიწაც ვარდება ციგნზე, ხო? და უბრალოდ ეს მოვლენა შეუმჩნეველია, იმიტომ რომ ციგნის აჩქარება გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე დედამიწის ცენტრის აჩქარება, ხო?
და ამიტომაც არის რომ ჩვენ ციგნის ვარდნას დედამიწაზე ვამჩნევთ ძალიან იულად, მაგრამ დედამიწის ცენტრის მოძრაობას ციგნისკენ ვერ ვამჩნევთ საერთოდ, ხო? იმიტომ რომ ეს ძალიან შეუმჩნეველი პროცესია. დაუბრუნდეთ ახლა მოდი წონის ცნებას, არა, წონის ცნებას დაუბრუნდეთ და განვმარტოთ იგი უფრო ზოგადად. ესე იგი, როგორც ჩვენი მსჯელობიდან გამოჩნდა უკვე, სხეულის წონას ჩვენ უწოდებთ იმ ძალას, რომლითაც სხეული პლანეტის მიზიდულობის გავლენით მოქმედებს საყრდენზე ან საკიდზე. ესე იგი, გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, წონა ყოფილა ძალა, რომლითაც სხეული მოქმედებს საყრდენზე ან საკიდზე. და ამ ძალის გამომწვევი მიზეზი არის პლანეტა დედამიწის მიზიდულობის ძალა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, გამოდის რა ნახეთ, რომ ესე იგი წონა ყოფილა ის ძალა, რომლითაც სხეული მოქმედებს ვარდნისგან მის შემაკავებელ სხეულზე. რაღაცა სხეული აკავებს, ხო? ამ სხეულის ვარდნას. მაგიდის შემთხვევაში ეს არის საყრდენი, მაგიდის ზედაპირი. საკიდის შემთხვევაში ეს არის ის თოკი, რომელზეც სხეული კიდია. ესე იგი, ყოველთვის ასეთ სიტუაციაში, როდესაც სხეული, თქვათ, არ ვარდება დედამიწაზე, ამის მიზეზი არის ის, რომ არსებობს რაღაცა ისეთი სხეული, რომელიც შეაკავებს მას ვარდნისგან. და ეს ძალა, რომლითაც სხეული იმოქმედებს ვარდნისგან მის შემაკავებელ სხეულზე, აი ეს ძალა არის წონა. ძალიან მნიშვნელოვანი განმარტებაა და ძალიან კარგი იქნება, რომ აი კარგად გაიაზროთ რაზეა ლაპარაკი. ესე იგი, რა გამოდის? გამოდის, რომ წონა არის ძალა, არ არის სკალარული სიდიდე, არა, ის ვექტორული სიდიდეა. და ვინაიდან ვექტორული სიდიდეა, რა გამოდის ნახეთ, მას შეიძლება ქონდეს როგორც სხვადასხვანაირი სიდიდე, ასევე სხვადასხვანაირი მიმართულებაც, არა? აი ჩვენ ახლა გავარჩევთ დეტალურად ერთ კიდევ ერთ წარმოსახვით საინტერესო ექსპერიმენტს და აღმოვაჩენთ, რომ შეიძლება იყოს სიტუაციები, როდესაც სხეულის წონა არის მიმართული, როგორც ეს მაგიდის შემთხვევაში იყო, ზევიდან ქვევით, მაგრამ გვექნება სიტუაციებიც, სადაც შეიძლება წონა ნიშანიც კი შეიცვალოს და იყოს მიმართული ქვევიდან ზევით. და შეიძლება ქონდეს ასევე ისეთი სიტუაციები, სადაც წონა ნულის ტოლის კი გახდეს. ანუ სხეულს ქონდეს ნულის ტოლი წონა. ესე იგი, იყოს, როგორც ამბობენ, უწონადი. აი ძალიან საინტერესოა, რომ ნახეთ, massa სხეულისა არ არის არა დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ მოძრაობს იგი. ეს ჩვენ უკვე ვთქვით, massa არის მახასიათებელი საკუთრივ სხეულისა. იმისა, თუ რამდენი ნივთიერება და როგორი ნივთიერება ამ სხეულში. აი წონა კი არის ძალიან ისეთი ცვალებადი სიდიდე, ანუ ის დიდწილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რა მექანიკურ, თქვა, სიტუაციაში ეს სხეული, რასთან ურთიერთქმედებს, როგორ მოძრაობს, რა ძალები ეწინააღმდეგებიან მის ვარდნას და თვითონ ეს სხეული როგორ მოქმედებს იმ სხეულზე, რომელიც ეწინააღმდეგება მის ვარდნას. აი ამიტომ არის, რომ წონა შეიძლება ძალიან სხვადასხვანაირი იყოს სხვადასხვა სიტუაციებში, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ეს კარგად გავიგოთ. ეს განმარტება. ნახეთ, ესე იგი, რა გამოდის? გამოდის, რომ წონა არის გამპირობებული. სხეულით, არა? სხეული რო არიდოს მაგიდაზე, ბუნებრივია, რომ არაფერი არ იმოქმედებდა მაგიდის ზედაპირზე და არ იქნებოდა წონა, ხო? გამპირობებულია სხეულის არსებობით წონა. მაგრამ ის არ წარმოადგენს საკუთრივ ამ სხეულის თვისებას. არ არის ის თვისება იმ სხეულისა, რომელიც იწევს წონის არსებობას, ხო? წონა არის მნიშვნელოვნად დამოკიდებული აგრეთვე რაზე, იმ პლანეტის მასაზე, სადაც სხეული მდებარეობს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად ესეც გვავიწყდება ხოლმე, როცა ფიქრობთ, რომ რატომღაც გონია, რომ აი წონა სხვადასხვა პლანეტაზე ერთნაირი უნდა იყოს. მაგრამ სიამდვილეში ასე არ არის. და როდესაც აი ჩვენ მსოფლიო მიზიდულობის კანონს ვისწავლით, ჩვენ დავინახავთ, რომ სხვადასხვა მასის პლანეტებზე სხეულებს სხვადასხვა წონა ექნებათ. მაგალითად, მარსი, პლანეტა მარსი დედამიწაზე შესამჩნევად უფრო მსუბუქია თვითონ, არა? და რადიუსიც საკმაოდ პატარა აქვს, მაგრამ აი რომ გამოვითვალოთ ჩვენ მარსის ზედაპირზე თავისუფალი ვარდნის აჩქარება, არა? ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ სხეული, რომლის წონა მაგალითად დედამიწაზე იქნებოდა ტოლი 10 ნიუტონისა, მარსზე ასეთი სხეული იწონის მხოლოდ 3.8 ნიუტონს. ანუ იგი არის
დაახლოებით სამჯერ, ცოტა მეტჯერ ნაკლები ვიდრე დედა მიწაზე. ესე იგი, ჩვენ საი მარსზე რომ ყოფილიყავით ახლა, ჩვენი წონის დაახლოებით მესამეც ვიგრძნობდით მხოლოდ და ეს ალბათ ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ უფრო იოლად ვივლიდით, უფრო დიდ მანძილზე გადავხტებოდით, არა? აი მთვარეზე თუ არ ვწდები, წონა დაახლოებით 6 ჯერ კლებულობს. კიდევ თქვა, იმიტომ რომ მთვარე კიდევ უფრო პატარაა ვიდრე მარსი და ამიტომ იქ თავისუფალი ვარნის აჩქარება კიდევ უფრო ნაკლებია ვიდრე დედამიწაზე, ხო? ესე იგი, ესეც მნიშვნელოვანია. ნახეთ, მნიშვნელოვანია წონისთვის, არა მარტო ის თუ როგორ მოძრაობს სხეული, რა ეწინა ამღდეგება მის ვარდნას, არამედ მნიშვნელოვანია ისიც, თუ რომელ პლანეტაზე, რომელ სხეულზე ვარდება იგი. აი ჩვენ რო წარმოვიდგინოთ მაგალითად ესეთი ფანტასტიკური სიტუაცია, რომ იმყოფებით ძალიან პატარა ასტეროიდის ზედაპირზე, ხო? იქ ძალიან საინტერესო იქნებოდა წონაზე დაკვირვება, იმიტომ რომ პატარა ასტეროიდზე, ხო, თავისუფალი ვარდნა თვითონ იქნებოდა საკმარისად საინტერესო და არც ისე მარტივი პროცესი, იმიტომ რომ თვითონ ასტეროიდიც ვარდნილის ხეულისგან, ასე ვთქვათ, მიიღებდა ისეთ აჩქარებას, რომელიც შესაძლოა რაღაცა ძალიან ზუსტი ფიზიკური დანადგარით გაზომილიც კი ყოფილიყო და ამაზე სხვა შორის შეიძლება ალბათ საინტერესო ესეთი წარმოსახვითი რაღაც ფიზიკური ამოცანის ან ექსპერიმენტის მოფიქრება, ხო? კი ბატონო, მაგრამ რაც თავარია, წონის სიდიდე ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ასევე იმაზე, თუ რას წარმოადგენს ის საყრდენი ან ის საკიდი, რომელიც ეწინააღმდეგება სხეულის მოძრაობას. აი იმისთვის, რომ ეს უკეთესად გავარკვიოთ, მოდი წარმოვიდგინოთ ასეთი წარმოსახვითი ექსპერიმენტი, არა? წარმოვიდგინოთ ლიფტი, რომელიც მოძრაობს ზევითკენ რაღაცა აჩქარებით. ერთი ესეთი, თქვათ, შემთხვევა წარმოვიდგინოთ, რომ ლიფტი მოძრაობს ქვევიდან ზევით აჩქარებულად, რაღაცა აჩქარებით, ხო? და მე განვიხილოთ საწინააღმდეგო სიტუაცია ლიფტისა, რომელიც მოძრაობს ზევიდან ქვევით პირიქით, რაღაცა აჩქარებით. და აი ნახოთ, როგორ იქნება ადამიანის წონა ერთ და მეორე შემთხვევაში, ხო? როგორ გავლენას მოახდენს ლიფტის მოძრაობა ამ ლიფტში მყოფი სხეულების წონაზე. ეს თქვენ შეგიძლიათ ასეთი ექსპერიმენტის კი წარმოიდგინოთ, რომ აი ლიფტში დადგათ სასწორი, ხო, ელექტრონული სასწორი მაგალითად. დადგეთ თქვენ თვითონ ამ ლიფტში, ამ სასწორზე, ხო? და ლიფტმა დაიწყოს მოძრაობა აჩქარებით ზევით ან ქვევით და თქვენ უყურებთ სასწორის ციფერბლატს და თქვენ აშკარად დაინახავთ, რომ სხვადასხვა შემთხვევაში თქვენი წონა, ანუ ის ზალა, რომლითაც თქვენ აწვევით სასწორს, იქნება განსხვავებული, ხო? აი როგორ იქნება ეს განსხვავება, მოდი ეს გავარკვიოთ, ხო? ეხლა ბუნებრივია, ხო, რომ დედამიწის მიზიდულობის ზალა, რომელიც იმოქმედებს ადამიანზე, რომელიც დგას ლიფტში, იქნება მიმართული ქვევით, არა? და იქნება ტოლი mgs-ი, ხო? მაგრამ ნახეთ, ვინაიდან ლიფტი მოძრაობს აჩქარებულად, არა? და მოძრაობს აჩქარებულად ზევითკენ, ხო? ესე იგი, რას ნიშნავს ეს? ნახე, ეს mg ამ შემთხვევაში აღარ იქნება ტონა, ტოლი ამ სხეულის წონისა, არა? ჩვენ უნდა ჩავწეროთ, ესე იგი, ამ შემთხვევაში ნიუტონის მესამე კანონი და ამ ნიუტონის მესამე კანონის თანახმად, ნახე, ძალა, რომლითაც ადამიანი მოქმედებს ლიფტის იატაკზე, ხო, არსებობს ამის შებრუნებული საწინააღმდეგო ძალა, რომლითაც თვითონ ლიფტის ფსკერი იმოქმედებს ადამიანზე და რომელიც იქნება მიმართული ქვევიდან ზევით, ხო? და ამ ძალას ჩვენ შეგვიძლია დავარქვათ რეაქციის ძალა, ანუ F რეაქციისა იქნება ის ძალა, რომლითაც ლიფტის იატაკი მოქმედებს ადამიანზე, ხო? ჩავწეროთ ახლა, მოდი, ნიუტონის მეორე კანონი. ადამიანისთვის რა ძალები მოქმედებს ადამიანზე? ადამიანზე შევთანხმდით, რომ იმოქმედებს ორი ძალა: mg, რომელიც მიმართულია ვერტიკალურად ქვევით, და იატაკის რეაქციის ძალა, რომელიც მიმართულია ვერტიკალურად ზევით, ხო? და ამ ორი ძალის ტოლქმედი ისეთია, რომ ადამიანი მოძრაობს ვერტიკალურად ზევით აჩქარებით. ამიტომ თუ ჩვენ ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩავწერთ ნიუტონის მეორე კანონს, ნიუტონის მეორე კანონი აი ასე გამოიყურება, ნახეთ. MA ტოლია F რეაქციისა მინუს MG.
რატომ დაიწერა ასე ნახეთ? აჩქარების მიმართულებად, დადებით მიმართულებად მივიღეთ ვერტიკალურად ზევით მიმართულება, ხო? ამავე მხარეს არის მიმართული იატაკის რეაქციის ძალა და ამის საწინააღმდეგოდ არის მიმართული ადამიანზე მოქმედი დედამიწის მიზიდულობის ძალა. ამიტომ გვაქვს F რეაქციისას გამოკლებული MJ. აი ეს ტოლქმედი ამ ორი ძალისა განაპირობებს ადამიანის მოძრაობას ააჩქარებით, ხო? საიდანაც ამ განტოლებიდან პირდაპირ შეგვიძლია გამოვითვალოთ რისიტოლი იქნება იატაკის რეაქციის ძალა, არა? ამისთვის საკმარისია რომ განტოლება გადავწეროთ აი ასე და მივიღებთ რომ იატაკის რეაქციის ძალა ტოლი იქნება ადამიანის massa გამრავლებული a + g-ზე. ესე იგი რა გამოვიდა? ნახეთ, გამოვიდა საოცარი რაღაცა, რომ რეაქციის ძალა ტოლი არის m გამრავლებული a + g-ზე. ეს ძალა არის მიმართული ვერტიკალურად ზევით. ეს არის ძალა, რომლითაც იატაკი მოქმედებს ადამიანზე და რა არის ახლა ადამიანის წონა? ადამიანის წონა არის ის ძალა, რომლითაც ადამიანი მოქმედებს თავის საყრდენზე, არო, ანუ იატაკზე, ხო? ამიტომ ადამიანის წონა იქნება ტოლი რისი? F რეაქციის შებრუნებული ძალისა, ხო? ნიუტონის მესამე კანონის თანახმად. ანუ ადამიანის წონა იქნება ტოლი მინუს mj a + g-ს. ესე ხედავთ? რა გამოვიდა? თითქოს მოსალოდნელი იქნებოდა, რომ წონა ისევ მინუს mj იქნებოდა, არა, მაგრამ არა იმის გამო, რომ ლიფტი მოძრაობს აჩქარებულად ზევით, ადამიანი თითქოს დამძიმდა. აი თქვენ აჩქარებულად ზევით მოძრავ ლიფტში რო დადგეთ სასწორზე და შეხედოთ იმას, რას აჩვენებს თქვენი სასწორი, თქვენ დაინახავთ არა იმას, რასაც ჩვეულებრივი წონით, არა, თქვათ სასწორი შკალით, მაგალითად იწონით 80 კილოგრამს, არა? უცბად დაინახავთ, რომ თქვენი წონა გახდა, თქვენი massa თითქოს გახდა 120 კილოგრამი. რა თქმა უნდა, თქვენი massa არ შეცვლილა, მაგრამ შეიცვალა რა? შეიცვალა ის ძალა, რომლითაც თქვენ აწვევით სასწორის ზედაპირს. და ეს მოხდა იმიტომ, რომ სისტემა, რომელშიც თქვენ იმყოფებით, ლიფტი მოძრაობს აჩქარებულად ზევით, არა? ესე იგი რა გამოვიდა? ძალიან საინტერესო შედეგი. გამოვიდა, რომ თურმე აჩქარებულად ზევით მოძრავ ლიფტში ყოფი სხეულები მძიმდებიან, მძიმდებიან. ეს სხვადასხვაში ძალიან ისეთი სერიოზული ეფექტია, რომელსაც განიცდიან ხოლმე ასტრონავტები. აი, როდესაც მაგალითად კოსმოსური ხომალდი იღებს სტარტს დედამიწიდან, ხო? პირველი წამები მოძრაობისა, თავიდან ის ხო უძრავი იყო და მას უნდა მიენიჭოს, თქვათ, პირველი კოსმოსური სიჩქარე, არა, რომ ორბიტაზე გავიდეს, ხო, ხომალდი. გასაგებია, ხო, რომ ამიტომ თავიდან მოძრაობა უნდა იყოს ძალიან აჩქარებული, იმიტომ რომ უნდა დააძლიოს ამ კოსმოსურმა ხომალდმა დედამიწის მიზიდულობის ძალა, არა? და შესაბამისად თავიდან მოძრაობს ეს კოსმოსური ხომალდი აჩქარებულად ზევითკენ, არა? და ამ დროს ადამიანის წონა, როგორც ჩვენ ხედავთ, არის საკმარისად დიდი და ესე იგი ხომალდში მყოფი სხეულები მძიმდებიან. და ეს ისეთი არასასიამოვნო ეფექტია, რომ თქვენ შეგიძლიათ დააკვირდეთ ხოლმე, აი სტარტის დროს, როდესაც კოსმონავტების ზიან ხომალდში, მათ სპეციალური სკაფანდრები აწვიათ. ეს სკაფანდრიც არ არის, ეს არის ესეთი აი სპეციალური ტანსაცმელი, რომელიც თითქოს რა შვება, იცით? აი დამატებითი ჩონჩხია, ანუ ეხმარება თქვენს ძვლებს, რომ თქვენი დამძიმებული წონა, ასე ვთქვათ, თქვენ დამძიმებულ წონას გაუძლოს. ესეთი სპეციალური სკაფანდრი რო არ ჩაიცვათ, შეიძლება მაგათად მოგწყდეთ ხელები და ფეხები, ან კისერი დაგიზიანდოთ, იმიტომ რომ თქვენი, ასე ვთქვათ, სხეული იწონის უფრო მეც, ვიდრე ჩვეულებრივ დედამიწაზე და შესაბამისად დატვირთვა თქვენ ძვლებზე ხდება უფრო დიდი. და ამიტომ საჭიროა ესეთი დამატებითი, თითქოს ხელოვნური ჩონჩხის, ანუ დამცავი კოსტუმის ჩაცმა, რომელიც ასე ვთქვათ, თქვენ გეხმარებათ იმაში, რომ გაუძლოთ ამ დატვირთვას, ხო? აი ძალიან საინტერესო ესეთი ფაქტია. აი ხა მოდი განვიხილოთ საპირისპირო შემთხვევა, ხალხო. მოდი განვიხილოთ უკვე შემთხვევა ისეთი ლიფტისა, რომელიც აჩქარებულად მოძრაობს, ოღონ ზევით კი არა, ქვევით. ქვევით მოძრაობს აჩქარებულად, ხო? და ეს აჩქარება ტოლი არის სიდიდით ისეთივე 100, ოღონ მიმართულია ქვევით, ხო? ჩვენ შეგვიძლია მსჯელობა გავიმეოროთ, ჩვენ მსჯელობაში ყველაფერი იქნება ისევ ისე, უბრალოდ ჩვენ განტოლებაში a უნდა შევცვალოთ -10, ხო? იმიტომ რომ აჩქარება ამ შემთხვევაში მიმართულია არა ქვევიდან ზევით, არამედ ზევიდან ქვევით, ხო?
შესაბამისად, თუ ამ მსჯელობას გავიმეორებთ და ამ მსჯელობაში 100 შევცვლით მინუს 10, 4-ით 11-ის მაგივრად ჩვენ მივიღებთ აი ასეთ პასუხს, რომ წონა იმ შემთხვევაში, როდესაც ლიფტი მოძრაობს ქვევითკენ აჩქარებით, იქნება აი ასეთი. W იქნება ტოლი მინუს M გამრავლებული J მინუს A-ზე. ესე ძალიან საინტერესო ეფექტია. ნახეთ რა გამოვიდა. გამოვიდა, რომ აჩქარებულად ქვევით მოძრავ ლიფტში წონა მცირდება. გაჩერებული ლიფტში ხო წონა მინუს MJ იყო, არა? გაჩერებული ლიფტში. როცა A იყო 0-ის ტოლი. როდესაც ლიფტი აჩქარებულად ზევით მოძრაობდა, ჩვენ დავინახეთ, რომ წონის აბსოლუტური სიდიდე გაიზარდა, ხო? მინუს M მრავლდება J-ზე კი არა, A პლუს J-ზე. და დამძიმდა ესე იგი თითქოს სხეული. აი, როდესაც ლიფტი მოძრაობს აჩქარებულად ქვევით, ამ დროს ჩვენ ვაკვირდებით ასეთ ეფექტს, რომ წონა პირიქით მცირდება. იმის მაგივრად, რომ იყოს ტოლი მინუს MJ-ი, წონა ხდება ტოლი მინუს MJ-ს მინუს 100. და შესაბამისად, იმის დამიხედვით, როგორია A, წონა იქნება რამდენადმე შემცირებული. ისევ თუ წარმოვიდგენთ, მერტო დაგვიფაროს, მაგრამ ასეთ იმაში აღმოჩნდით, რომ ვიმყოფებით ლიფტში, რომელიც ვარდება, არა? რაღაცა აჩქარებით და ვდგავართ სასტორზე, ჩვენ ამ დროს დავინახავთ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი წონა შემცირებული არის ტოლი არა მინუს MJ-სი, არამედ მინუს MJ მინუს 100 და შესაბამისად სასტორი აჩვენებს არა თქვენ რეალურ მასას, არამედ უფრო ნაკლებ მასას, არა? რა თქმა უნდა, რამდენად ნაკლებს, ეს დამოკიდებულია იმაზე, როგორია A. და აი აქ ჩვენ ძალიან საინტერესო, ნახეთ, საინტერესო შემთხვევის წინაშე აღმოჩნდებით. დავუშვათ, რომ ლიფტი უბრალოდ აჩქარებით კი არ მოძრაობს ქვევითკენ, არამედ თავისუფლად ვარდება. ანუ შევედით ლიფტში, დავდექით სასტორზე და ვიღაცამ გადაჭრა, ვთქვათ, ჩვენი ლიფტის ბაგირი და ლიფტმა დაიწყო ვარდნა შახტაში თავისუფალი ვარდნის აჩქარებით. ანუ თქვენი ლიფტი მოძრაობს 10, რომელიც ტოლია J-სი. პირდაპირ ფორმულა გვეუბნება, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ლიფტი თავისუფლად ვარდება, წონა გახდება 0-ის ტოლი. ანუ თქვენ აღმოჩნდებით უწონობის მდგომარეობაში. ესე იგი, თქვენ აღარ დააწყებით იმ სასტორს, არამედ ვარდნის პროცესში ლიფტში იქნებით უწონობაში და აი როგორც კოსმონავტები არიან ხოლმე კოსმოსურ ხომალდზე, რომ დაფრინავენ, აი ის წამები, იმ წამების განმავლობაში სანამ თქვენი ლიფტი ვარდება, თქვენ იქნებით უწონობის მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, ეს უწონობის მდგომარეობა ალბათ საინტერესოა, მაგრამ არავის არ ურჩევ, რომ თავისუფლად ვარდნილ ლიფტში აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ეს პროცესი ძალიან მალე და ძალიან ცუდად დამთავრდება, რა. ესე იგი, აი რა გამოდის? გამოდის, რომ მართლაც ბაგირი უბრალოდ რომ გადაგვეჭრა და ლიფტისთვის მიგვეცა საშუალება თავისუფლად ჩამოვარდნილიყო, ამ დროს ატოლი იქნებოდა J-სი, წონა გახდებოდა 0 და ჩვენ აღმოჩნდებოდით უწონობის მდგომარეობაში, ხო? აი, როდესაც NASA, ამერიკის კოსმოსური სააგენტო ამზადებს ხოლმე კოსმონავტებს კოსმოსური მოგზაურობებისთვის, არა? ამ დროს მომზადების პროგრამის ერთ-ერთი ნაწილი არის, რა იცით, რომ ასტრონავტები უნდა შეაჩვიონ უწონობის მდგომარეობას, იმიტომ რომ უწონობის მდგომარეობა საკმაოდ უჩვეულო მდგომარეობაა, ხო, ცოცხალი არსებებისთვის, ადამიანისთვის და ამიტომ ადამიანის ესე პირდაპირ კოსმოსში გაშვება, სადაც ის დღეების და შეიძლება კვირების მანძილზე იყოს უწონობის მდგომარეობაში, ხო? შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობისთვის საკმარისად სახიფათო აღმოჩნდეს. ამიტომ ასტრონავტთა მომზადების პროგრამაში შედის სპეციალური, ასე ვთქვათ, უწონობასთან შეჩვევის პროცედურები. რა არის ახლა ეს პროცედურები? NASA-ს ყავს სპეციალური თვითმფრინავი, რეაქტიული თვითმფრინავი, არა, რომელიც როგორია, იცით, აი ჩვეულებრივ სამგზავრო თვითმფრინავს გავს. უბრალოდ შიგნით თვითმფრინავში არ არის სავარძლები, არამედ არის დიდი სივრცე, თავისუფალი სივრცე. და რა ხდება? როდესაც ეს თვითმფრინავი ადის ზევით დაახლოებით 10 კილომეტრის სიმაღლეზე, შემდეგ იგი პილოტი გამორთავს ძრავებს. ძრავებს გამორთავს და დაახლოებით 20 წამის მანძილზე თვითმფრინავი თავისუფლად ვარდება. გესმით? თავისუფლად ვარდება და ამ დროს თვითმფრინავის შიგნით არის რა? უწონობა. და ის ასტრონავტები, რომლებიც იქ არიან, ამ 20 წამის განმავლობაში ისინი
არიან თვითმფრინავის შიგნით ისე, როგორც იქნებოდნენ კოსმოსში. გესმით? ფაქტურად გამოდის რა? გამოდის, რომ თქვენ ასეთნაირად ეჩვევით უწონობის მდგომარეობას და აი ეს მომზადების პროგრამაში შედის ასეთი მრავალჯერადი ასეთი გაფრენები, რომ აი ასტრონავტმა უნდა რაღაცა დრო მაინც გაატაროს უწონობაში, რომ დარწმუნდნენ ამ დროს მის სხეულზე არის დამაგრებული სხვადასხვანაირი სენსორები, ხდება გაზომვა იმისით, როგორია მისლი, მისი წნევა, როგორია მისი გულისცემა და ასე შემდეგ და ანუ ხდება მონიტორინგი იმის, რომ ხომ არა აქვს ამ ადამიანს რაღაცა თქვა განსაკუთრებული უკუჩვენება უწონობის მდგომარეობასთან და ყოფილა შემთხვევები, რომ აი ასტრონავტობის კანდიდატები დაუწუნებიათ სწორედ ამიტომ, რომ რაღაცა მიზეზების გამო მათი ორგანიზმი უბრალოდ ვერ ეგუებოდა უწონობას. სხვა მხრივ ეს იყო ძალიან ისეთი კარგი პიროვნებები, თქვა პილოტები ან მეცნიერები, რომელსაც შეიძლება ძალიან უნდოდათ, რომ გამხდარიყვნენ ასტრონავტები, მაგრამ უბრალოდ, ну, აი, ბუნება მარინება, მათი ორგანიზმი არ არის მზად იმისთვის, რომ იყოს უწონობის მდგომარეობაში. და თუ ესე იგი მედიკოსებმა აი ამ ტესტების შედეგად თქვეს, რომ არა, ეს ადამიანი კოსმოსში მისი გაშვება არ ღირს, არ ივარგებს, როგორც წესი, ასეთი ადამიანი ვერ ხდება ხოლმე ასტრონავტი. აი, მოკლედ ესეთი ძალიან საინტერესო ამბავია მაშინ, როდესაც ლიფტი واردება თავისუფლად, არა? და წონა ხდება 0-ის ტოლი. უფრო მეტიც, ნახეთ, ეს ფორმულა 4-12. კიდევ ერთ ძალიან საოცარ რამეს გვეუბნება. ეს ფორმულა გვეუბნება, რომ თუ ლიფტი واردება აჩქარებით, რომელიც მეტია თავისუფალი ვარდნის აჩქარებაზე, აი წარმოიდგინეთ, რომ ლიფტს აქვს რაღაცა რეაქტიული ძრავა და ის უბრალოდ თავისუფლად კი არ واردება, არამედ აჩქარებულად მოძრაობს ზევიდან ქვევით. და თან მოძრაობს უფრო მეტი აჩქარებით, ვიდრე თავისუფალი ვარდნის აჩქარებაა. მაშინ ნახეთ ეს ფორმულა რას გვეუბნება? ფორმულა გვეუბნება, რომ წონა შეიცვლის ნიშანს. თუ ა გახდება ჟეზე მეტი, მაშინ აი ეს სხვაობა გახდება უარყოფითი და წონა გახდება დადებითი. ესე იგი, მოხდება საოცარი რამე. წონა შეიცვლის ნიშანს. ეხლა რა მოხდება ამ ლიფტში, აი როდესაც თქვენ აღმოჩნდებით ლიფტში, რომელიც რაღაც საშინელი დიდი აჩქარებით მოძრაობს ვერტიკალურად ქვევით. ამ დროს მოხდება ის, რომ თქვენ იატაკს კი არ დააწვევით, დააწვევით უკვე ლიფტის ჭერს. ანუ თქვენი წონის ნიშანი შეიცვლება და ასე ვთქვათ, წონის მიმართულების ცვლილება გამოიწვევს იმას, რომ თქვენ დაებჯინებით, დააწვევით არა ლიფტის იატაკს, არამედ ლიფტის ჭერს და თქვენი წონა იქნება ასე ვთქვათ ტოლი აი ასეთი სიდიდისა, ნახეთ, m a - g და იქნება დადებითი, ხო? ესე იგი, ეს რას ნიშნავს, ნახეთ? ეს ნიშნავს იმას, რომ წონა თურმე ყოფილა ძალიან უცნაური რამე. არ არის, ასე ვთქვათ, არა თუ არ არის სხეულის მახასიათებელი, არ არის დამოკიდებული მხოლოდ სხეულის რაობაზე, არამედ ფაქტიურად წონა ყოფილა ისეთი სიდიდე, რომელიც შეიძლება იყოს დადებითიც, შეიძლება იყოს უარყოფითიც და შეიძლება იყოს 0-ის ტოლიც. ეს რა თქმა უნდა არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ წონა არის ძალა და ჩვენ ვიცით, რომ ძალა როგორც ვექტორული სიდიდე, რა თქმა უნდა, შეიძლება კონდეს მას სხვადასხვანაირი რიცხვითი მნიშვნელობა და შეიძლება კონდეს ამავე დროს სხვადასხვანაირი მიმართულებაც. აი ესეთი ძალიან საინტერესო მე ვიტყოდი ცნება და გთხოვთ, რომ აი ყურადღებით გაარჩიოთ ეს პარაგრაფიც. ყველა ეს კონკრეტული შემთხვევა, რომელზეც აქ იყო ლაპარაკი, ძალიან საინტერესოა აი ამ განთქმულების გამოყვანა, შემდეგ მისი ანალიზი. რატომ არის საინტერესო, ნახეთ, იმიტომ რომ აქ ჩვენ მსჯელობისას გამოვიყენეთ ნიუტონის მესამე კანონიც, მერე რაღაც ეტაპზე ჩავწერეთ ნიუტონის მეორე კანონი უკვე, არა, ადამიანისთვის. ვიპოვეთ რეაქციის ძალა, შემდეგ რეაქციის ძალა რომ ვიცოდით, უკვე აქედან დავადგინეთ ისევ ნიუტონის მესამე კანონის გამოყენებით, თუ როგორი იქნებოდა წონა. აი ეს მსჯელობა ძალიან საინტერესოა, ძალიან ისეთია. კარგი იქნება, რომ ეს ყველაფერი გულმოდგინეთ, გულდასმით, ყურადღებით გაარჩიოთ, რომ კარგად გაიგოთ, რაზეა ლაპარაკი და მოკეთ განათლებულმა ფიზიკოსმა უნდა აი ძალიან კარგად იცოდეს რა არის წონა და არ მოსდიოდეს ის შეცდომები, რომლებიც აი ჩვეულებრივ მოკვდავებს. მოსდით, რომელსაც გულუბყვილოდ გომიათ, რომ წონა ეს არის იგივე რაც სიმძიმე და იგივე რაც ადამიანის massa და
ხშირად ამბობენ ხოლმე, აი მძიმე წონიანი მოკრივე არა, ამ დროს ის მოკრივეს მოკრივეს დიდი massa აქვს შეიძლება, მაგრამ ის მოკრივე რომ მოათავსო თავისუფლად ვარდნილ ლიფტში, მისი წონა ისევე იქნება 0, როგორც თქვათ, გუმბურის წონა, ხო? ანუ წონა სულ არ არის დამოკიდებული, არ არის დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, თუ როგორია სხეულის massa, არამედ ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ მოძრაობს სხეული. აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს აი ამ ფორმულაში, ნახეთ, წონის ფორმულაში, რომელიც პირდაპირ გვეუბნება თითქოს, რომ დიახ, წონა დამოკიდებულია ჟეზე, რა თქმა უნდა, ჟეზე დამოკიდებულება ნიშნავს, რომ დამოკიდებულია იმ პლანეტაზე, იმ პლანეტის გრავიტაციულ ველზე, რომელშიც ვიმყოფებით, ხო? წონა დამოკიდებულია სხეულის massaze, კი ბატონო, რა თქმა უნდა. მაგრამ წონა დამოკიდებულია ასევე იმაზეც, თუ როგორ მოძრაობს სხეული, ხედავთ? ესე იგი, წონა გამოვიდა არც ისე მარტივი ცნება. ცნება, რომელიც დამოკიდებულია აი სამ სხვადასხვა სიდიდეზე და ამ სამ სხვადასხვა სიდიდეს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, თავისი რაღაც თვისებები და თავისი ლოგიკა. ანუ აი, როდესაც თქვენ გახართ ასეთ აჩქარებულ ლიფტში და გარკვეული წონა გაქვთ, ეს წონა დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელი პლანეტის გრავიტაციულ ველში მოძრაობთ, როგორია თქვენი massa და რაც თავარია, როგორია თქვენი მოძრაობა, როგორი აჩქარებით მოძრაობთ თქვენ. ამის მიხედვით თქვენი წონა შეიძლება იყოს დადებითიც, უარყოფითიც, ნოლიც, როგორიც გნებავთ, ხო? ასეთი ძალიან ისეთ მე ვიტყოდი, არა ტრივიალური ცნებაა და პრინციპში სასარგებლო ცნებაა, იმიტომ რომ აი როცა ამ ცნებაზე ფიქრობ, არჩევამ სხვადასხვა შესაძლო შემთხვევებს, ხო? ამ დროს შენ ძალიან კარგად ითავისებ ნიუტონის მეორე და მესამე კანონების, ასე ვთქვათ, გამოყენების ლოგიკას და ეს ძალიან გეხმარება საბოლოო ჯამში იმაში, რომ უკეთესად მიუდგე შემდეგ უკვე იმ ფიზიკურ ამოცანებს, სადაც დაგჭირდება რაღაცა მსგავსი, ვთქვათ, მსჯელობების ჩატარება და ამის გამოყენება. კარგით, ჩვენ შეგვიძლია მაშინ აქ დავამთავროთ ჩვენ ლექცია, იმიტომ რომ 3 წუთი კი დაგვჭა, მაგრამ შემდეგი საკითხის დაწყება არ ღირს, ეს საკმაოდ ისეთი საინტერესო მნიშვნელოვანი საკითხია, სადაც ჩვენ განვიხილავთ რამდენიმე კონკრეტულ დინამიკურ ამოცანას. მოდი ეს 2-3 წუთი დაუთმოთ ანონსირებას იმისი, რას გავაკეთებ წინა ლექციაზე, ხო? შემდეგი ლექციაზე. ესე იგი, ჩვენ შემდეგი ლექციაზე ხალხო განვიხილავთ ტიპიურ მექანიკურ სისტემებს. ჯერ განვიხილავთ აი ამ შედარებით მარტივ ამოცანას, როდესაც გვაქვს რაღაცა სხეული, რომელიც არის დაკიდებული კანაფზე, არა? და როგორი იქნება ის ძალები, რომელიც იმოქმედებს ამ სხეულზე, ხო? ამის შემდეგ ამოცანას ცოტა გავართულებთ და განვიხილავთ აი ასეთ სიტუაციას, როდესაც დაკიდებულია იგი ასეთ სისტემაზე კანაფების და როგორი იქნება ის ძალები, რომლებიც აქ გვექნება, ის დაჭიმულობის ძალები ამ ძაფებში, ხო? ეს შედარებით უფრო რთული ამოცანა. ეს ორივე ამოცანა შეიძლება ითქვას, რომ არის სტატიკის ამოცანები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაშიც და ამ შემთხვევაშიც სხეული უძრავია, ხო? და ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს, როგორი უნდა იყოს ძალები იმისთვის, რომ სხეული უძრავად იყოს აი ამ სიტუაციაში, ხო? ამის შემდეგ ჩვენ განვიხილავთ ძალიან საინტერესო ერთ-ერთ ყველაზე ისეთ არქეტიპულ ამოცანას დინამიკაში. ეს არის ეგრეთ წოდებული დახრილი სიბტყის ამოცანა, ანუ სხეულის მოძრაობა დახრილ სიბტყეზე. ეს ძალიან ცნობილი განთქმული ამოცანა, რომელიც ჯერ კიდევ გალილეო გალილეიმ განიხილა. ანუ ერთ-ერთი ამოცანათაგანია, რომელიც იყო ამოხსნილი ჯერ კიდევ ნიუტონამდე, მოდი ასე ვთქვათ, ხო? ხო, და ძალიან საინტერესო ამოცანაა ესეც, აქაც ნახავთ მთელ რიგ საინტერესო კანონზომიერებებს, მაგალითად დავადგენთ იმას, თუ როგორი უნდა იყოს აი ეს კუთხე, დახრილი სიბტყის დახრის კუთხე იმისთვის, რომ სხეულმა დაიწყოს ჩამოსრიალება, როგორ არის ეს დამოკიდებული ხახუნზე, ხახუნის კოეფიციენტზე ამ ზედაპირებს შორის. ამას დავადგენთ ცოტა მოგვიანებით, როდესაც ხახუნის ძალის შესახებ ვილაპარაკებთ. ეს ცალკე პარაგრაფშია, მაგრამ აქ უბრალოდ განვიხილავთ თავიდან აი ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად გლუვ ზედაპირს და ნახავთ აი გლუვ ზედაპირზე, გლუვ დახრილ ზედაპირზე, რომ დაგვედო სხეული, როგორი იქნებოდა მოძრაობა. ძალიან საინტერესო ამოცანაა ესა. კი ბატონო, მერე განვიხილავთ აი ასეთ ამოცანას, ესეც ძალიან ისეთი ტიპიური ამოცანაა, ნახეთ, მაგიდაზე დევს სხეული, აგერ არის მეორე სხეული, აქ არის დამაგრებული ესეთი ჭოჭონაკი, ანუ ბლოკი, რომელზეც არის ეს ტოკი გადადებული, ხო? და გვაინტერესებს აი როგორ იმოძრავებს ეს სისტემა.
როგორ იმოძრავებენ ეს სხეულები, როგორ იქნება აჩქარება ამ სისტემისა დამოკიდებული ამ სხეულების მასებზე, ხო? ესეც საინტერესო ისეთი ტიპიური ამოცანა გახლავთ. ბოლოს განვიხილავთ აი ასეთ ამოცანას, როდესაც გვაქვს ბლოკი და ამ ბლოკზე არის გადაკიდებული ესეთი ტოკი, არა, ორივე მხარეს ვერტიკალურად ორი სხეულია სხვადასხვა მასისა, როგორ იმოძრავებენ ეს სხეულები. ესეც ესეთი საინტერესო კარგი ამოცანა, რომელსაც ასევე ამოხსნით და ამის შემდეგ შემდეგი ლექციაზევე ჩვენ განვიხილავთ უკვე როგორ გითხარით ხახუნის ძალას და გვეცოდინება რა თუ რა როგორ გამოითვლება ხახუნის ძალა. აქაც რამდენიმე საინტერესო ამოცანას გავაკეთებთ. კერძოდ დაუბრუნდებით აი ამ დახრილი სიტყვის ამოცანას და ნახავთ თუ როგორ რა შემთხვევაში შეიძლება დახრილ სიტყვაზე სხეული იყოს წონასწორობაში, როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში ხახუნი, რომ სხეული არ ჩამოსრიალდეს და ესეც მოკლედ ძალიან ესეთი საინტერესო ამოცანა არის. მოკლედ ესეა, კარგით, აბა დაგემშვიდობებით ახლა, ესე იგი ჩვენ ლექციაზე შევხვდებით შემდეგ პარასკევს, ხო? აბა კარგად იყავით, ნახვამდის. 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 კარგად ბავშვებო, კარგად იყავით.